Okay, so it's begun. So let's just, there we go. Okay, so I would first like to have, the first question I would like to ask him is, in 1941, in June 1941, when Operation Barbarossa began, where was he, how old was he? 51-ში როცა დაიწყო ყველაფერი ზედთან თქვენ რამდენი წლის ვიყავით და სად იყავით? 17 წელს ვიყავი ომი რომ დაიწყო. სკოლაში ვსწავლობდი. სკოლაში ფრიადებზე ვსწავლობდი. He was in the school in 17. He was 17 years old. Yeah. He said that he had a good notes. He had good grades, okay. And he was in Batumi? Batumshi? არა. აბაშის რაიონში სოფელი 1 მაისში. It's a Korea. In Korea. 1 მაისში. 1 მაისში. Okay. And 1 მაისში მერე დაიწყო, ხო? მანამდე რა იყო? არა, 1 მაისში ყიოდა. დავიდე. მანამდე მარნის თემი. ხო, დო რევოლუცი მამდი გასაბჭოებამდე იყო მარნის თემი. აბაშა მარნის თემში შევიდიოდა. მარანი. დო რევოლუცი დო 21 года იყო აბაშა მარნის თემში. მარანი. Okay. კომუნისტების დროს 1 მაისში ყიოდა. And what would he say was the attitude when the invasion happened? Were people in Georgia very surprised by the Germans invading? Were people expecting it, or were they very surprised? Were they? როგორი მდგომარეობა იყო მაშინ საქართველოში? თქვენ სადაც ცხოვრობდით, ან პირველად როცა მოვიდა ინფორმაცია, რომ გერმანია უკვე აპირებდა ესმოდა თავს. რა მდგომარეობა იყო? ხალხში გაცდა როგორი? სოფელში რა მდგომარეობა იყო? ხო, თქვათ რა. The people that he knew, I mean, თქვენს გარშემო ხალხმა როგორ მიიღო ის? ომი ხო. თელმა მოსახლეობა ომი მიიღო როგორც თავდასხმა მტრის მიერ სამშობლოზე. არა რუსეთზე, არამედ თელ სამშობლოზე და ეროვნული ტრაგედიად განიცადეთ მე ყველა მოსახლეობა. ეს იყო რაღაცა სასწაული მოხდა, რომ ომი დაიწყო და ყველა შეხვდა ძალიან აგზნებულად, ძალიან წყოხარეობით, ძალიან წყოხარეობას გამოთქვამდა, მაშინათე დაიწყო მობილიზაცია. ომის გამოცხადების მეორე დღესვე უკვე მობილიზაცია დაიწყო. So it was for Georgians in the village, it was same thing like the Germans attacked this nation or country, not the Russia, but his own country. So there was nationalism. There was a genuine sense of. All მეორე მოსახლიდან მობილიზაციაში დაუძახან ხალხს. All მეორე ოჯახიდან გაიყვანეს ადამიანები. ზოგი ერთი ოჯახიდან 2 კაცი, 3 კაცი. Each second family, we took from each second family the people for war, for mobilization. Okay, that's the question I'm asking. When was he drafted? When was he called up? თქვენ როდის გამოგიძახა? 42 წლის ოქტომბერში დაიწყო სწავლა. 42 წელს. მე 42 წელში დავამთავრე საშუალო სკოლა ფრიადებზე. თქვენ დაამთავრეთ? ხო, ფრიადებზე დავამთავრე 42 წელში. იმავე წელსვე მოვეწყე გავგზავნე რა ქების ციგერთან ოქროს მედალზე დავამთავრე.
პოლიტექნიკური უნივერსიტეტში მოვეწყე თბილისში. დავიწყე სწავლა ოქტომბერში. სექტემბერს ხო უნდა დაწყებულიყო, ოქტომბერს დავიწყე სწავლა. ოქტომბერს დაიწყე ერთი თბილისში. ჩავირიცხე უგამოსდოთ, როგორც ფრიადოსანი. სწავლა დაიწყო 1 ოქტომბერს და 1 ოქტომბერს უკვე ავიტორიაში ვიყავი. Okay. So he finished the school in June. After he 41. yeah, after like he had like good degrees in school. Yeah. Without the exams, like he could go in. We took in the technical university in Tbilisi, and 1st October we began study. And, Is this 1941 or 1942? it's almost the sheet work. 42-ში. 42. Okay, 42. So he graduated in 1942. 42 and October, 1st October he was in the university. Okay, but The then study begins at 1 October, 1st September. October 1st. Okay. So he was studying at Tbilisi Polytechnic University, yes? Yeah. And then when did he get called up into the Soviet Army? Rhoda Samoida. დეკემბერში 42 დეკემბერში როდესაც გერმანელებმა კავკასიის უღელტეხილი მარუხისა და გადმოსასვლელები აიღეს სოფელი ფსხუ აიღეს ტუაფსესთან ბრძოლები მიმდინარეობდა აი იქიდან ჩამოსულვა იქ რომ დაიხოცა ხალხი აი ჩემ შემდგომში ბატარეიაში სადაც მე მსახურობდი მთელი ომის წლების განმავლობაში იქიდან 2 ოფიცერი ჩამოვიდა ერთ ჩინელი გახვეტილი ჰქონდა ტყვიისაგან დაგვაწყვენ ავიტორიაში აგვარჩიეს ლექციების დროს აგვარჩიეს ცოტა ზორბა ახლაც 85 კილოვარ მაშინაც 84 წლისა კილო ვიყავ შოკალი და ზარო ვიყავ აი როგორც ახლა ვარ ასეთი აღნაგობის ვიყავი მაშინაც დაგვაწყვეს ყველა და აგვარჩიეს ოფიცერი თანა ავდიტორიაში შემოსული თავის დეკანთან ერთად აგვარჩიეს ჩვენი ავდიტორიიდან 35 სტუდენტი ვიყავით ერთი ავდიტორიაში აგვარჩიეს 10 კაცი სხვა ავდიტორიიდან და შეიძლება იმდენი რამდენის პოლკში გაწყდა ფრონტზე გაწყდა ჯარისკაცი და საჭირო იყო იქა შევსება So when the Germans came in Caucasus, North Caucasus. they came so there was like more fights, and the Soviet army had the Soviet wing or Soviet army had the best release the people. Who? Soviet. Lost. In this Area, this not front. area, this group, Yeah. how we say it, group of armies. This core of this army. Yeah, so two officers from this group came directly to Tbilisi and in university, technical university, and they choose the people. Choose the elves who can The students. choose them and replace these people who just died. Okay. Now, how did they choose? I mean, they just. Well, we choose like who is a good health and Okay. good time. Okay. And after he said now he's 85 kilograms, and in this time he was 85. Oh, it's to say he's good. It's to say he hasn't gained any weight in almost 70 years. That's good. ანუ ახლის განმავლობაში ერთი წონა შეინარჩუნა. როგორ ახლის განმავლობაში ერთი წონა და ერთი შეინარჩუნა. დაახლოებით
გერმანიაში ვიყავი, გერმანიაში, ბერლინში ვიყავი 89 კილო. He was 89. Berlin, he was გავსუქდი იმაში. აქეთ ხშირი ვიყავით და იქნი საჭმელი Okay, we'll get to that later. Oh, so this is December 1942. This is when he was called up, December ანუ 1942. დეკემბერი 42 წლის. ხო, დეკემბერში. და გამოგვიცხადეს იქა, გამოგვიცხადეს რომ ჩვენ ამოწერილებიც არ ვიყავით. აბაშის სამხედრო კომისარიატიდან. მოგცენ ერთი დღე ვადა. ერთი დღის განმავლობაში უნდა დავხედროდი მე აი სტუდენტები სხვადასხვა რაიონიდან ხომ იყვნენ, პირველი კურსზე ვიყავი. სხვადასხვა რაიონებიდან ხომ იყვნენ, ყველა გაგვიშვეს, ვინც თბილისელი არ იყო, თავისა რაიონში და მეორე დღეს უნდა შევკრებილი ვიყავი თავისი რაიონის ცენტრში, რომელიც ჩამოიყვანდა და შეამსებდა ეს აფიცრების მოთხოვნილებას. და მეორე დღეს მესამე დღეს მეორე დღეს წამოვედი და მესამე დღეს უნდა დავხედროდი მე აბაშის რაიონში. აბაშის რაიონში კომისარიატიდან ამოწერა უნდა განეკეთებია იქა სამხედრო კომისარიატში ხომ იყო პირასა. ხო და უნდა დავხედროდი მატარებელი გამოდიოდა სოფა თბილისი სოხუმის მატარებელზე აბაშაში უნდა დავხედროდი და აბაშაში შევერთებოდი აგენს და სოხუმში უნდა შევეყვანეთ და სოხუმიდან მერე ლაზარევსკაიაში იყო ჩემი პოლკი იქა. So we said to the students that we have to go in his place where they are from, Yeah. villages, and each region, the department had his agenda for who Right. can go there, and we had to say to them that we are going to, and after there was a train, Tbilisi Sokhumi, Yes. and this train begins from Tbilisi. He took the others, and he sat in the train in Abash, in his village, and we went in Sokhumi. Sukhumi. And when they were in Sukhumi, is that where they did their training? და ტრენინგები ამ სახუმში მიიღეთ. როგორც? თნები გაიარეთ სოხუმში. ვერ გავიგე. თნები სად გაიარეთ სოხუმში თუ გიტკეთ ძალიან ახლა. იანვრის დასაწყისში 31 დეკემბერს მე დავხდი მაგის მატარებელს. იგეთ მომავალს. შევერთი ჩავედი სოხუმში 1 იანვარში უკვე სოხუმში იყო და პირველი ბომბიოშა ჩვენი მატარებელი შევიდა პირველი გერმანელებმა სოხუმის გარეუბანი დაბომბეს. სოხუმის გარეუბანი. ისე დავხდი ამოწერილი ქაღალდი, შევერთი ამ ჯგუფს, ჩავედით სოხუმში ღამე გამთენიის ხანს, გათენებული არ იყო და სოხუმში პირველი დაბომბა გერმანელთა თვითმფრინავება დაბომბეს სოხუმის გარეუბანი. და პირველი ბომბი გავიგონე პირველი ბომბის ხმა სოხუმის ესა იანვრის თვე უკვე ორი იყო თუ სამი არ მახსოვს. ესე დაიბომბა სოხუმი დაბომბა ქალაქში არ შემოუშვათ ზენიტჩიკებმა артиллერიამ ხო და გარეუბანში ჩამოყარა ბომბი. იქა ჩამოვედი და ფეხით გავიარეთ იანვრის თოვლი ყინვაში სოხუმიდან ლაზარევსკაიამდე. წარმოგიდგენიათ? ლაზარევსკაია არის დაახლოებით 150 კილომეტრია. არ ვიცი ახლა რამდენი კილომეტრია. ლაზარევსკაია არის ტუაფსეთან ახლოს. So when we came in Sukhumi, the German army aviation
plane, Air Force. Air Force. Luftwaffe, yeah. და დაბომბა We bombed first time in Sukhumia, not the city, but the Really? area. Yeah. So it's where he heard first time the bombs. So after და we could not continue by the train. No, train stopped there, and it was in 1st January or Yeah. 3 January, and we went by the foot. We walked from Sukhumi to Absestan Rogelkhalakya. ა Rakvikala? ლაზერევსკაია Lazarevskaya. Is that in Abkhazia or in Russia? It's Russia. ლაზერევსკაია ატომჩე ნიდალეკო Ruseti. ა Ruseti. რუსეთის არა და რუსეთის ისა ლაზერ ჩრდილოეთ კავკასია It's near to Tuapse. It's это about 200. რომელი ადგილებია იცი პერევალი რომ გულხორსკი და იგენი პერევალები რომ იწება პერევალი ნემცი ზანიანი ნემცი პერევალი ზანიანი ნემცი პერედავიკი ანი ზალი ზანიანი и наши войска наши да ხო ისა ჩვენი ომები პერევალზე მივდიოდა ბრძოლები პერევალზე უღელტეხილები იქ არის სხვადასხვა პატარ-პატარა უღელტეხილები პერევალზე ლაზარევსკაია იყო ლაზარევსკაიანი 75 კილომეტრი 100-ზე მეტი კილომეტრია ფეხით გავიარეთ ზამთარში We walked 100 kilometers პეშკომპაში ხო by foot, and it was January. Was it? Cold. კალოში მეცვა იმაში ტუფლი და კალოში შემოღებული იყო ტუფლი და კალოში დიდრებს ეცვა სიღარიბე იყო ხო მე ტუფლი და კალოში მაგრამ ტუფლები რომ გაჩნდა მე გავიზრე ტუფლები და იგენი ამოვიკარი იგი კალოში ამოვიკარი და აი თოვში ასე მივდიოდით აი 100 კილომეტრი ფეხით გავიარეთ ჩავედი ტუაფსეში ტუაფსეში ლაზარევსკაია ლაზარევსკაია არის ასე თარონა უღელტეხილების ასე მოდივს თა და ეს თიძირაც ლაზარევსკაია რაიონის ცენტრია განლაგებული იყო ერთი ორი კარა რა 5000 ვირი და ჯორი იყო თამოყრით კავკასიაში რა ჯორები და იგენი იყო მოუყარენ თავი აქა შლიდნენ აი артиллერიას ვირებზე აკრავდნენ არ ჩანა ვირებზე აკრავდნენ და ჯორებზე ხო და აი ვირებს და ჯორებს артиллерიის ნაწილები აქონდათ პერევალზე So this before Rakvikala? ლაზარევსკაია ქალაქი არა ის დაბა ისე მაგრამ strategic It's not city, but it's a Yeah. strategical center. And before we went there, it's 10,000 ვირი და ჯორი იყო თამოყრილი 10,000 აგერ დაშილი ტყვია წამალი აქონდნენ იქა calling like a mountain, Yeah. a small mountain. There is and there was the German army was in the Collins, and there we occupied this because it was good strategical Yes. center. And but they passed through this center, and so where was one big column, we had to pass this. We had the artillery, Yes. so the cars we could not take it, and in this area there was thousands and thousands small horses, and other horses. Ponies, Pony, not pony. Another in Kaheti. donkeys. Donkeys, yeah. Donkeys and like donkeys. And we put this out. Who's they? You need to be exact. Who's they? The Germans or the Soviets? No, Soviet, Yeah. they
destroyed the army, artillery, and we put on the this animal, and by this animal we Really? devoured They the transported the artillery? artillery. Okay. So, ეს ხომ იყო ეს ლაზარევსკაია არის ზღვის ლაზარევსკაიას ერთი ალბათ 400 მეტრო აქვს ფართობი და მერე ზღვა It's near sea. ხო Lazarevsk. მერე ზღვა აქა აი ჟღორები და ვირები აქა იყო შლიდნენ ავიარას ბომბებს ტყვიას და აქ ჰქონდათ ვირებს ზევით ზევით გამაგრებული იყო ჩვენი ჯარი და ებრძოლებოდა გერმანელებს აქ იყო არტილერია ეს артиллерия იმისთვის აქონდათ რომ იქიდან გამართულიყო ბრძოლები თუ ბრძოლები მიმდინარეობდა პერევაზე მიმდინარეობდა ბრძოლები პერევაზე ბრძოლები მიმდინარეობდა სისხლძვრელი სანჩარო და იგენი იქა რამოდენიმე იგენია სანჩარო იგენი უღელტეხილებზე ბრძოლები გერმანელების მთელი ეს იგენი თავოყრილი იყო იქა და იქ ბრძოლები მიმდინარეობდა აქედან იარაღს აწვდიან იქა დაშლილეს და ტყვიას ამას ამის დასაცავად ვიყავით ჩვენ იქინი წაყვანილი აქა არტილერია იყო აი არტილერია ჩემი პოლკი იყო 734 არტილერი ღამე ჩავედი ამ თქვენ პირდაპირ артиллеრისტად გითხრათ აგერ ღამე ჩავედით იქა 1-2 ალბათ 2 საათი იქნებოდა ღამე ფეხით ხანებული მივდიოდით არ გავსვენებდით ცოტა ხანს რომ შეგეძინებოდა ავაპადიომ და всё ავყავდით და თითქმის ჩირბილის მოყვავდით იმიტომ არ იყო არტილერია შარგობილდა No. So this with this animal, they took the artillery on the mountain, this column, yeah. and there was the army who was fighting with the Germans, Yes. and we needed this artillery, and it's why. And then he said that we had no this period we worked, we had no repose, They had no rest. rest, They just kept going. rest. Sometimes little bit. We slept. Were they getting fed? 5 minutes or 10 minutes Were they, we woke up and let's go, and it was not walking, it was like more than walking. quickly? Yeah. Were they getting? How much were they getting fed at this point? Fed? Fed food. ღამის აქ საჭმელი საიდან როგორ საჭმელი საიდან მოდიოდა? ვერიგონე საჭმელი საიდან მოდიოდა? აგეს გვირებს და ჯორებს აქონდათ იქა არა, ხომ არა, ვის მოხონდას? სოხუმიდან და მოდიოდა მთელი კავკასია აწვდიდა საჭმელში იქ ჩვენი გამაგრებული ჯარებს ზევით The food was coming from Sokhumi. Okay, so they had supply. They had food. ანუ იყო ხო ამერიკელი გვაწვდიდიან ამერიკა თვითონ ირანიდან შემოდი ირანს და კავშირი დაიდო ირანის ის ბაზა ხომ გასდა და იქიდან მოდიოდა ამერიკის დახმარება კავკასიაში შემოდიოდა იგი ნაწილდებოდა აქამდე მოდიოდა და აქედან მერე აქონდა გვირებს და ჯორებს So American gave them the food. Where was the base in Iran? Via Iran, yes. Through Iran. და წელი არმიიდან მე იყო ხომ იქა და საზღვარი გახსნა იმან ირანმა და იქიდან შემოდიოდა ისა და კავკასია უნდა გამოევლო იმას ხო? ხო და ალბათ ჩერდებოდა და მე ხალხში აქა მობილიზაცია კეთდებოდა და გროვდებოდა და ჩვენთან მოდიოდა და აქედან აქონდა საჭმელი იარაღი და ყველაფერი. ღამის 3 საათზე ასე 4 საათზე ჩავედი ჩვენ იქა. ჩვენ ვიც ვიყავით წაყვანილი ამ ოფიცერების მიერ. 1 საათი ჩაგვეძინა 1 საათი. და დილას გათენებული არ იყო უტრეობა ის განგაში შეი გერმანელების დასაბომბავად ამ ადგილის ლაზარევსკაია იცოდნენ იგენა რომ აქედან მარაგდებოდა იგი ფრონტი და ახალი ჩაჭინებული ვიყავით ახალი ნაგზავრი და
კიდევ სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმულები, ერთმორესთან თავდადებული ვიყავით დიდი ყაზარმაში შევიყვანეს და განგაშიათ და გავედით და არაფერი, არც გაგვივლია არავითარი მომზადება და პირდაპირ ზარბაზანზე მიმიყვანეს. So when we arrived in this center, ნიკაკოი არავითარი პრისია გადიისა იგი არაფერი. პირდაპირ ზარბაზანზე მიმიყვანეს. where the army slept, Yeah. there was in for 1 hour, and in 1 hour was a SOS signal, and we woke up and they told that Germans wants to bomb this area. Yes. And we had to prepare something, and we were in the citizen clothes. Civilian clothes. Civilian clothes and nothing else. And when this happened, they said that you had to be to the artillery. Artilleries without the trainings or without They were supposed to operate artillery without any training. without any training. Why would they? Surely they would want. Were all of these people polytechnic people? Were they a variety of people? ანუ ეს იმიტომ რომ თქვენ უნივერსიტეტიდან იყავით პოლიტექნიკურში სწავლობთ თუ რატო გადაწყვიტეს რომ ის ამ ტრენინგების რატომ მომზადების გარეშე მომზადების გარეშე ხომ გითხარი თავიდან ფრონტიდან ჩამოსული ოფიცრები იყო რომ გაწყდა ფრონტზე კავკასიის ზოლებში რომ გასდა ჯარის შესამცები არ იყო ხო they had no people. They needed the people. They just needed people. They had no time for people. How was he feeling during this whole walk, this march, and then right when this happened, when he was told he had to fight? What was he feeling? Was he scared? Was he? ეს მარშრუტი როგორი არის? ეს მარშრუტი როგორი თბილისიდან შოხუმიდან მე ლაზარევსკაიამდე ხო? ლაზარევსკაიამდე. ხო, ლაზარევსკაიამდე. რას ვზნობდით? ანუ გეშინოდა არა რაიშიში. ხდებოდით სამილიონით მაშინ. ვიცოდით რომ ფრონტზე მივიდიოდით, მაგრამ ისე ვიყავით აღზრდილი ჩვენ სკოლაში პატრიოტული აღზრდა იყო სკოლაში რომ სამშობლოსათვის თავის განჭირვა და სტალინისათვის თავის განჭირვა ეს გმირობა იყო და აღარ ფიქრობდით იმას რომ ჩვენ რა მოგველოდა No, we didn't get afraid. We had no scared. Really? Because in school we said that we had the education how we had to be a სამშობლოს ვიცოდი ჩვენ country, Soviet country, and Yes. for Stalin, and we had to do all the things for country and Stalin. Yeah. So how would he say that he and other Georgians that he fought with felt about Stalin during the war? Were they happy? Did they think of him as was he someone they admired? They wanted to fight and die for, or what was the feeling about Stalin and the soldiers? ამომში როცა მიდიოდი თქვენ Any of the soldiers? პირველ რიგში რა სამშობლოზე თუ სტალინზე თუ მოწოდება რა იყო? სამშობლო იყო კავკასიას მოადგა გიტლერი კავკასიის ბრძოლა იქიდან გადმოვიდოდა სოფელი ფსხუ აიღო გერმანელებმა სოფელი ფსხუ არის აფხაზეთის სოფელი იქ ჩვენი ტერიტორია საქართველოს ტერიტორიის ერთ-ერთი სოფელი სოფსაბჭოს თავმჯდომარე მოკლეს უკვე ჩვენ ტერიტორიაზე იყო ჩამოსული გერმანელები და ბრძოლა კავკასიაში იქიდან გადმოვიდოდა მამისონის უღელტეხილით და სამტრედიაში იქნებოდა ქუთაისში იქნებოდა გერმანელები არ იყო ჩვენი სამშობლო ახლა დიდხანს მომდებით კიდო ჯერ ესადა ვარ ლაზარევსკაიაში ვარ ჩასული ხო ისა ვინც ხარ დარჩეს მორიკო გასაღები დაკითხოს ჯერ აკარიანის მიჯები რა ქვია ხო გასვლის დროს მითხრას და დავაჩქერები ხო ბერლინიდან როიჩავალ ჩვენ მაშინ დავაჩქერდი რა თქმა უნდა
it's time to არაფერი გას they will close. And they have to. у меня ключи нету Okay. паради Well, ничего они будет ожидать this may take. We may be here for. Is it a problem? Can he stay here? Is it? No. остальные мои книги все написано здесь Oh, okay. So ну то ახლა გეტყვით what was he იმას saying though before? So he said that he's I must start მითხარით მას. ა რაც მითხარით იმას ვეტყვი ახლა რა. გადაუთარგო. ხო წეგან რაც მილაპარაკეთ. ვერ გავიგე წეხან რაც ილაპარაკეთ იმას გადაუთარგონი ახლა. ხო So well, when it was the country when you so Germans occupied this all the neighbor countries and now we are to the Georgian we took one Abkhazian village Yeah. and so it was motivation to go against Germany. Yeah. But how did he feel about Stalin? That's the question I had about Stalin. He didn't answer that. How did they feel about Stalin? Now No, then the soldiers during the war. ჯარისკაცების ალენზე რაც მიკრობდნენ მაშინ რა წარმოგიდგენა იყო ანუ რა განწყობა იყო ეს იყო გერმანელების ბრალი ანუ რამე ეჭვი იყო ჯარისკაცებს არავითარი რა ის შეეჩვება გერმანელები გამოყვანილი იყო როგორც მტერი და ქვეყნის დამაქცევარი და რომ განუკითხავა დაიწყო ომი და ამის რა we trust to start They trusted him. There was Yeah. okay. ჩვენ ყველა ფიქრობდით რომ ეს კინის კარების გასავენია გარეთა. ხო დაიწავიღო მე ხო. არა, ისინი 6-მდე იქნებიან. ხო თუ მაინც შეგახსენებს მივდივარ და იმხარ იყოს კარები და ამით დაკეთა. ხო კაი So with it, okay, let's go back to the fighting here. So they were told that within an hour that they would be fighting. So what happened? Did they actually fight that day? ანუ ანუ უკვე დაგაყენეს ზარბაზათა ხო გამთენის ხანს გერმანელების თვითმფრინავი გამოჩნდა ხმა გუგუნი და სიგნალი კარა განგაში ატყდა განგაში გავედით არავით არ მომზადება პირდაპირ ზარბაზ ქვემეხზე მიმიყვანეს ქვემეხზე heard the voice of the airplane Germans. Yeah, German airplanes. He was at the arm. Okay, what kind of was this anti-aircraft? ანუ თქვენ დასთან დაგაყენეს. მე ქვემეხები ხომა დაყენებული და 7 კაცი ემსახურება ერთ ქვემეხს. რა ერქვა ხوارი გახდა. 85 მილიმეტროვე საზენიტო. Anti-aircraft. პიშად ხო 85 ისა მილიმეტროვე ქვემეხი 15 კილოგრამს და 100 გრამს იწონის ერთი ტყვია. One pool is 15 kilograms. Okay. And so when they were firing these, was he was actually operating one of these? Was it a group? Yeah, he was a group 7 people for 1 hour. For one artillery. Okay. Did they shoot any airplanes? ხო ერთ-ერთი ქვემეხსა მიმიყვანეს და მითხრეს რომ იაშიკები ხომა მიწურში ამოთხრილია მიწურში და ზარბაზანი დგანა და ზარბაზანი ლიოჩიკე ისა იმაშოვია ხო თვითონავს იჭერენ რა ხო ნავოჩიკები ხო და მე ლებაგე რომ არის მიზანში და აგეცროლავს და მე ხوارი მიმიშობდნენ ახლა იქ მომზადებელი ვიყავ და ერთი მე მიმიყვანეს და აი დაახლოებით ძირითადი ხია ჩემ წიგნში მოცემული მაგრამ ახლა ისა და მიაწოდე იგიო არ ყოფნიდა იქა 7 კაცი უნდა იყოს ერთი ქვემეხზე 7 კაცი მაგრამ იყო 5 ხომ გაცხდა არ იყო შემსება იმიტომ მიგიყვანეს მე მივიყვანეს იქა და უნდა ემეღოს ისა ჭურვი
იაშიკიდან მომტანი სხვა იყო. მომტანი მერვე და მეცხრე კაცია ემსახურება როცა გამიერთდა. აი უნდა ამეყო და უნდა მიმეწოდებია კაცი იდგა იქა ერთი და იგი აწოდებდა და მე აგდებდა. ახლა აი კი შემეძლო მე არაფერი არ ვიცოდი სამხედროს მაგრამ იაში იმისა ყუთიდან ამოღება ტყვისა და მიცემა გადაცემა კაცის აგი It's შემეძლო. not like he was reluctant, he don't knew nothing. He was like, he took the pool Yeah. and he gave it to man who was shooting. Okay, so did the man who was firing the gun actually know what he was doing? I mean, if they Yes. okay, so the people that were operating, actually firing the guns, had been trained, but they needed extra people just to help them load. Okay, that makes sense. I was gonna ask, how could they possibly expect? If they gave nobody any training, how could they possibly expect people to operate it? Though someone of them was Trained and someone not. trained. Okay. But when most of them was died. That's why we. Okay, I understand. თვითონავი რომ გამოჩნდა 9 თვის უნდა ვიყო სამსარდა ბომბდამშენები იუნკერი ბომბარი Juncker. Yeah. ხო დევიდ სამი მოდის ასე და ჩვენთან რომ მოვიდა დაიწყო პიკირება აიწევა ზევი და მე დეშევა და კივილი მოდის და მე აწევის დროს ხრისი აია მაგრამ ჩვენი ზარბაზნების ტყია რომ წავიდა იმან ვერ მოზომა ვერ იგენი სადაც ვირები და ჯორები იყო და სადაც მზადდებოდა ასასვლელი იქამდე ვერ მიაწია ადრე ჩამოყარა ბომბები და ჩვენს ბატარეიაზე მოხდა ერთი ჩვენს ბატარეის ცოტა მოცილებით ახლა ჩვენი ზარბაქმეხი სადაცა ზევიდა უზარმაზარი ორმო გააკეთა ბომბმა ხო და იმის მერე ყვირიანი ახლა რუსის ნაწილია ხო დავაი და მე არაფერი მესმის ყურის აგენი გასხდა შიგა და სისხლი რომ მოვიკიდე ხელი სისხლი მოდის აბა ყურის იგენი გასხდა ბარაბანი შიგა იბომბი ახალი რომ დეცა ორმო გააკეთა და აფეთქდა და ორმო გააკეთა აი ჩვენი ზარბაზან მიწაც ნაწილი ჩამოყარა ახლა ცოტა მოცილებით რომ შეიძლებოდა კლად ჩვენი ბატარეის სადაც განლაგებული იყო ჩვენი ქვემეხები იქვე დაეცა So we saw after the 9 or 7 airplanes, we came to them, the German airplanes, and we began to fly down. Yeah, right. Down, and after we found and we pushed the bombs, yeah. Drop the bombs. Yeah. Drop the bombs. And when we saw it, we began to shoot them, and the pilots had scared away. Pilots of our Germans were scared of it, and we dropped the bombs before. And we wanted to bomb this area where there was the animals, and we bring the army and the food to the army. And we could not bomb this area, we bombed his area. So when one bomb dropped in front of him, and the explosion was big explosion. Okay. And he could not hear something, and he had the blow. Really? He lost his hearing temporarily. აი შემოვიდა ბავშვებს სისხლი მაქვს და შიგით ახლა გამგდელი ყვირის ჭურვი მომეჩი მე არ მესმის არაფერი ჩემი ახლა ძვანი არ მაქვს არაფერი არ მაქვს სალდაცხოვ და მეძახეს და გრუზინი კომბაინერი იყო კუბიდა ლაპარსკოე კუბანიდან Gruzini, давайте Юрий, я ничего не слышу. So when the people who shoot the
where he cried, "Hey, give me the pools, the bombs, Give me shells. shells." Yeah. But he couldn't hear nothing, so he cried. He was what? After we called him the Gruzin, it means Georgian, Yeah. because there was Russian also. Yeah. Hey, Georgian. ნუ ახლა დავამთავროთ აი ისა ტუაფსეს ამბავი იმის მერე კავკასია გავიარეთ გადავედით კუბანში So we traversed the Caucasia until we went in. Kuban. კავკასია შევეს კავკასიის დაშიფერე გადავედით კუბანში კუბანში დავისვენეთ კრასნოდარში მოვიდეთ ეს ის კავკასიის მოიგერიეთ ანუ ხო იქ თუ ხო კავკასიაში არ ხომ არ გადმოსულა იქ გადმოსვლა არა ის თქვენი ბრძოლები როგორ ხო ჩვენი ბრძოლებით ჩვენ იმდენი ვაწოდეთ იქა რომ კავკასია ვერ გადაალა მამისონის უღელტეხილამდე ვერ მივიდა კოდორში ვერ მივიდა და ქუთაისში ვერ ჩამოვიდა აი ჩვენი ლაზარევსკაიას აი ასეთი მოხერხებული სტრატეგიული ადგილი რომ არა იქ უიარაღოთ იქ გაწყდებოდა იგი დამცველები დაიკევებდა ყველას და გადმოვიდოდა მამისონის უღელტეხილამდე კოდორამდე მე კოდორს გამოუყვებოდა კოდორში ჩამოვიდოდა და კოდორიდან მე მამისონის უღელტეხილ ჩამოვიდა ქუთაისში ჩამოდის მამისონის უღელტეხილ მე განაწილი იყო საფტრედიაში მოვიდოდა მე ბათუმში წამოვიდოდა გერმანელებს მე ბათუმის აღების გეგმა ჰქონდა თურქეთში უნდა 19 დივიზია იყო თურქეთში საზღვარზე განლაგებული როგორც სტალინგრადი მე დამთავრდებოდა კავკასიის ბრძოლები თურქეთის შემოტევას დაიწყებდა თურქებს გამზადებული ჰქონდა კავკასია რაბერ დაივიყო ხა So he said the army choose the good strategical point this area Yes. the where animals historical animals they bring the foods and the armor so it's why we had the work it was hard work and the we win there the Germans we couldn't travel the Caucasia and we wanted to come in Kutaisi after Kutaisi division of the army the one of them came in wanted to come in Batumi we had planned how to occupy the Batumi and the Turkish side there was the prepare the army too when the Germans would could come in Batumi the Turkish army entered wanted to enter in Batumi occupied the Hungarian side. Okay. კავკასიის ბრძოლების შემდეგ სტალინგრადის ბრძოლები ხომ იყო სტალინგრადის ბრძოლები დამთავრდებოდა თუ სტალინგრადში გაიმარჯვებდა გერმანელები მაშინდელმე თურქეთი ომს დაიწყებდა თურქეთი ომს დაიწყებდა if the Stalingrad Germans Took Stalingrad. win Yeah. Turk will wanted to occupy the უნი პლანი გეგმა ჰქონდა ბათუმი რამდენი კაცი უნდა გადმოეცხააკა we had the big plan organized plan how to სკოლკო ბონგი ჩამოიყარა ბენზეში მაშინ გეგმა იყო სპეციალური ჰქონდა მე ვნახეთ ხო ხო ასე რომ კავკასია ვერ აიღო ომი ვერ დაიწყო თურქეთმა ახოდით მერე ხო ჩვენ მე მაშინ ყუბანში ვიყავით ბრძოლები არ იყო მაგრამ მაინც გმავდა კრასნოდარში დაგვასვენეს აკიდა ამ ბრძოლების შემდეგ კრასნოდარში way to the rest ხო after this war After this ამ ბრძოლების შემდეგ გადაგვისროლეს გადავიყვანეს კრასნოდარში დაგვასვენეს და მოგვამზადეს რამდენი ხანი რამდენი ხანი იქ ალბათ 2 თვეს ვიყავით 2 months ხო 2 months. ხო 2 თვეს მაგრამ იქ ბომბები ყოველთვის იყო ყოველთვის ბომბავდა იქ And did they get some training? this area was not the აი ნუ ადიხალი
fight. Okay. The Germans После bombed this. პროკავკასკო ისა კავკასიის ბრძოლების შემდეგ დასასვენებლად კრასნოდის მისადგომებში ვიყავით. აქ მომზადებაც გაიარე. ხო, მომზადებასაც გავიო, შემსებაც მივიღეთ, კუბანელი ქალები მივიღეთ, ქალები. ჯარში. და ქალებსთან ვიწექი, გასულ აბზათარში რომ ერთი ადგილს რომ მისვლოდი, მეორე მე ყველაზე ახალგაზრდა ვიყავი და ჩემთან ყველა მეხუთებოდა იყო, მაგრამ ვიწა უნდა გათხარო და იქ შენთან ერთად უნდა დაწვედი, იქ სადა არის პრეზიდენტის ქვეშ. In Cuban, we can rest, and during the 2 months he has the trainings too. Yeah. He was prepared for Artillery? artillery statistics, ხო? ხო, артиллерიის შიგენი ქალები თქვენ მომზადება ისევ იქ 734 პოლკში რომ დავიწყი აკა same. ბერლინში 734 პოლკით შევედი 734 polk name of the army group. Okay. How you say it? His regiment, his Group? Or I don't know which type of what. რამდენი კაცი შედიოდა ამ იმაში? რა 734 განსაკუთრებული артиллерიის პოლკი იყო. ცალკე პოლკი იყო. არ ემორჩილებოდა არც ერთ ფრონტს და არც ერთ დივიზიას. არა. ესა სადაც გაჭირება იყო, იქ გადაისვა. რამდენი კაცი იყო გათვლილი? პოლკში დაახლოებით 600 კაცი იქნებოდა, ხო? 600. 4 Call it a regiment. 400. A regiment or battalion. I don't know all the different breakdown. 4-5 ბატარეია შეგით. თვითონ ბატარეიაში 4 ზარბაზანია. Yeah, it's like 4 or 5 battalions. სონია, იგია, ეს And he said that when we took the rest, we need to bring this up other people. Yeah. So because we had the Casualties. we lose the people. ცალკე 734 ცალკე პოლკი артиллерიის. ხო, სადაც გაჭირება იყო, იქ არჩე დივიზიაში არ შევდიოდი ჩვენ. It was the independent ხო, Unit. ხო, ასო განსაკუთრებული. So great and interesting. Де трудно там выбрасывали. When we needed the people, we wanted the women too. Really? Yeah, that there was many Cubanian women's Really? army, and he said that he was a chance because he was young, and he was with many Cubanian girls and women. Okay. Uçvilat yok. Was there a lot? It was. Did it affect the fighting He at was all? not very Best hot there, and he was in good situation. Were the women that he was fighting with, or women that Yes. he He was in interviewed? the ground, Yeah. and in ground it's same, women, men, Yeah. we were together. Tam da ursulebar შეიძლება ჩეპე იყო. Დაუსულება? არ შეიძლება ქალის, იმიტომ რომ ჩეპე იყო, ჩეპე. Yeah, when you could not like a baby in the, how you say? When women have baby. Pregnant, yeah. Потому что დაურსულება სახში. If people were having სახში უშორდნენ, ხო, სახში. სახში უშორდნენ დაურსულებული ხარ შეიძლება. If someone was pregnant, we sent it home. Okay, if a woman became pregnant, she had to leave the army. But it was, maybe she had the bad recommendation or something. Okay, so კუბანის შემდეგ ერებში გადაგვისროლის. კერჩი გადაგვისროლის. კერჩი. სევასტოპოლისთან ჩვენ ვიყავით კუბანის მერე ხო, კუბანის მერე we went to კერჩის სრუტე რომა ხო კერჩენსკის სრუტე ხო
იქა ბოლო დესანტი ვიყავით ჩვენი ბატარეა, ჩვენი ის პოლკი ბოლო დესანტი ხომ გადავიდა პეხოტა პირველ ფეხოსანთა არმია მერე ზარბაზნები დაიკავეს 1 კვადრატიული კილომეტრი ქერჩის ნაწილი იქეთ ამხარე ყირიმის იქეთ ახლა იქ ზარბაზნები იყო საჭირო ხო ქვემეხი და მოგვიწია ჩვენ ვემზადებოდით აქა იქ გადასვლოდა ბოლო დესანტი ვიყავით ჩვენ დიმაუის ზემესავეცი გააკეთეს ყვავლი დავტვირთეთ ჩვენი გემზე ხო და ჩვენს გვერდით იყო ქალთა პოლკი უდვა თვითმფრინავების ქალთა პოლკი აგენი აფრინდებოდა ზევით ჩვენს გვერდში იდგა ჩვენი ბატარეა სადაც ვიყავით ვემზადებოდით გადასასვლელად ქერჩის იმაზე ეს ჩვენს გვერდით მეზობლად იყო უდვარის ორი მთიანი თვითმფრინავი რომ ქალთა პოლკი იყო იგიც ქალთა პოლკი იყო ხალები იყო ყველა ლიოჩიკები ხო აფრინდებოდა აგენი აფრინდებოდნენ ზევით ჩვენ ზევით ჩაქრობდნენ იმას ხო და შუვილით გადადიოდა ჩვენ ზარქმეხების თავზენ და გერმანიის ხომ 1 კილომეტრი ქონდა იგი ნაპირი ჩვენებს დაკავებული იქ ბომბავდა მაგრამ ხომ ბომბის შემდეგ ხომ უკან ბრუნდებოდა და უკან ალა დატეხდა ეგენ და ყველა იწვებოდა და პოლკიდან ალბათ არც ერთი თვითმფრინავი არ გადარჩენილა რატო? იმიტომ რომ თვითმფრინავი აფრინდა ხო? რომ არ გეგო გერმანელებს რომ აქედან და სადმიტის თვითმფრინავი იქით მინდის საწმობოდი აქრომ და გამორთავდა ზრავს. ზრავს გამორთავდა უხმოდ ჩვენ თავზე გადაივილი და შივილით გადავიდოდა ლამანშის ქერჩის სრუტე ხომა აი ზღვას ყურეს გადალახავდა ხო და იქაო ხომ იყო 1 კვადრატული კილომეტრი ქერჩის დაკავებული ქონდა ჩვენებს და იქ თუ მხარეს ბომბავდა რომ ჩამოყრიდა ბომბს ხომ ცნობილი იყო იგი артиллерийსადი გერმანელებისაც თვითმფრინავია და რაღაც კი აფრინდებოდა ბომბის ჩამოყრის შემდეგ ხელად იგენ დაუშენდა და არც ერთი არ ბრუნდებოდა აბა თითქმის მთელი პოლკიდან არც ერთი არ დაბრუნდა ყველა პოლკი ისაა So in the Kerch, his battery was the last descent. The last battery who was in the transnet me this Kerch other side. Yes. We were in the ship. We put the first was front with the soldiers with the food. Yeah. Infantrymen. Soldiers on foot, infantrymen. After was the from army with the big army, and after was the artillery. Yes. And he said with them was the women's battery. Yes. And we were pilots. We had the Bidwa. Bio. არა ისა თვითმფრინავ. რა თქვი ახლა უდვა What такое? Soviet army. Женский тюрьма. 2 flights. 2 wings. Wings, yeah. The airplane with 2. It's a biplane. It was for women. Это первый советский პირველი საბჭოთა თვითმფრინავი იყო даже ფანერიკის ბრონია ფანერიკის იყო და იგი რაღაც მოხდებოდა იგი ყველაფერი ტყვი ატარდა შეგითხრა It was first, not very. And its whole battery was the women's, and there was all women's and
when we bombed the Georgian territory, we make like this when we stand up, here, there, this woman, airplanes. When they We flight, and after we turned off the motors. really. Yeah, because of Germans did not show where the bases were from where the avions are coming. Okay. That's why we turned off the Engine. engine. Yeah. After we like this, we bombed, dropped the bomb on the German side, and we turned back. Okay. But when we turned on the engines, the Germans shoot directly there. So this battery was no one Survived. was survived. Yeah. No woman was survived. Okay. Yeah. As much as possible. I know this guy has a lot to say. So at the Battle of Kerch, what did he do? What did you do, Mr. Tabagua? What did he at the Battle of Kerch? He was fighting. Kerch, it was artillery. Yeah. So what was he doing? He was fighting. He was firing against airplanes. Was he firing? Am თქვენ რასაკეთებთ ქერჩში ამ დროს რასაკეთებთ არტილერიას? ალთნევის ამბები მოგწეთ ხო? ჩვენ გადავიყვანეს ზავეცი გაკეთა, კვამლი გააკეთეს, რომ არ დევინახეთ გერმანელებს და ღამე გათენიცხანს გადავიყვანეს. როგორც კი გადავედით იქა, მაშინათაც ცეცხლი გავხსენით გერმანელებს. იქა არის ქარხანა ბოიკოა ასეთი. ქარხანა ბოიკო იგენის მხარეზე იყო. 1 კილომეტრი ნახევარი ქონდა დაკავებული პლოშად. და ჩვენ მაშინათე რაღაც გადავედით, მაშინათე ბრძოლაში ჩავედით. უკვე კოორდინაცია მოგწეს, ორიენტირი მოგწეს, რომელი წეტილში დაგვერთხა ჩვენ. When we transfer, when we were on the other side, Yes. we directly opened the fire. We had Who's they? They. Him. Him. Yeah. He had the coordinates of the way we had to bomb them. We directly opened the fire. ამაღლებული ადგილია და კოორდინაცია მოგწევ направление сколько-то километров метров სრელია იმ სროლავდით ვერ ხედავდით სად სროლავდით მაგრამ ხომ იყო ნაბლუდატელები და იგენი ჩვენი ტყვია ესებოდა თუ არა იგენის პოზიციაზე იგი კარნახობდა იქიდან რადიოსვიაზე რომ თქვენი გასტროლული ტყვია ეცემა წინახავზე ხო და ერთი ადგილს რომ მოვთელავდით ამ ჩვენი ტყვით მე მოვცედენ მეორე შეწყვიდან მეორე არენდის და ვიქა ვცროლავდით ჩვენ ვერ ხედავდით სად ვცროლავდით ოღონდ ორიენტირი ვიცოდით იქ ალბათ ნაბლუდატელნები თქვენ ამ დროს ისწავლეთ ყველაფერი და შო ყველა თან ვისწავლება ტყვის გაგდებას ვისწავლე და მე ნაოჩი კი წავხდი მანამდე ნომერი ვიყავი ხო ასე ისეთი მდგომარეობა იყო რომ გამგდები ზარბაზნის გამგდები რომ მაგრამ მაგი ვიკვიტებს რომ ზარბაზნის გამგდები კუბანიდან იყო ლაპანსკოი მეთქონდიყო ზაროი კაცი და იმას საჭმელი არ ყოფნიდა საჭმელი ორი კაცის ხელა იყო ხო და ხანდახან მეტყვია უნდა მემეწოდებია მისთვის ხო და მე ნაუჩიკი გავხდი მე თვითონ ვისაუბრე და იმას ხანდახან მუხრებს უმაგრებდი ამას რატომ იცი 15 კილოგრამიანი იმას იქიდან ვერ წევდა იგი იაშიკიდან ხო და ვერ ისროლავდა ამიტომ
ფეხები არ უძლებდა მას შიმშილისაგან, არ ქონდა ხომ? ჩვენი დონეს საძლებდნენ საჭმას. 200 გრამი ხო და იმას არ ყოფნიდა იგი და დასუსტა კაცი. ხო და შემოვიღეთ მე მითხრა მე მალჩიკს მეძახდა იგი ლაპანსკოი. აქ მუხლებში ამაში მომკიდე ხელიო. ამაშიო რომ დამდგარიყო რომ ბევრი გასტროლის დროს იგი ვერ უძლებდა იმას და ამას უმაგრებდი და იგი სროლავდა ამას რომ აწევდა 15 კილოგრამი ზარბაზას შეძლო და ისრო და ფეხი ვერ უძლებდა მე მას დავაყენე საკითხში და ორმაგი პოლიცია დაუნიშნა. So in his group, there was one man, Lapanskoy, and he was a big Kobani, man. Kubansky, High. კომბაინერი, კომბაინერი გუმაში გასო Before he სამოქალაქოში. in machine for the ground. Combine. Yeah, combine. Like an agricultural, like Yeah, a farm. Yeah. ნუ ხატალება კუშა. Man, very big, twice higher than others, but he had the same portion of the food, same 200 grams. So this was not sufficient for him, and he begins Lose weight. And so he was the man who took the pool, how you say? The shells, artillery pieces. Yeah. Artillery pieces and put it on the army. So when he lose the tie, and he had the problem with the how you say this? Knees, and he helped him for knees. He was like, "I'm Rogan Mukhlebshi ucherdet ase." ასე უჭერდი იმას რომ არ ჩაკეცილიყო. He helped him to keep his knees to be stand. Really. Yeah, because he had a problem after this, and yeah, you understand? Yeah, I understand. ხო, ქერჩის შემდეგ იმას დაუნიშნეს ორი პოლიცია, მაგრამ ქერჩი And after he said to დუხ პოლიცია. others, no, პოსტა ქერჩენსკო ნაბა ხო ბრძოლების he had to have a double. Yeah. Because he can, and so he get the double. Okay. ხო. And was he grateful to Sergo for that? ქერჩი დაუმთავროთ. თუ ერთი მომენტი კიდევ თქვათ, სისხლიანი წყალი რომ დავლიეთ. სისხლიანი წყალი არა. ხო. Between ხო. another history. კანცე ფევრალია, თებერვლის ბოლო იყო, აპრილი, მარტის ხო. ხო, ეს უკვე 44 წელია, თუ 43-ია, ქერჩის აპრილის თვე 43-ია. This is 1943. April. ხო, ვიზამ წინში უბრალოდ ახლა ზუსტად 44-ში უკვე ჩვენი მე მაშინ ვიტებსკში ვიყავი. ვიტებში 43 წელია. არა 44 წელი იქნება. 43. Kerch is 1943. ქერჩის მერე მაშინ 43-ია. ხა? ქერჩი ხო 43. ხო და რა ერთ მომენტში ხა სისხლიანი წყალი რაფერს დავლიეთ. პატარა რომ იყო ჩვენი ზარბაზანი არა ზარბაზის ჩვენი პოლკი რომ სროლავდა ტყვი არაფერი ეს ჩემოდა უნდა გაგგზავნა ისა დაზვერება ხო დაზვერო უნდა წინ უნდა შეგვეყენებია ხონტი წინახაზე რომ მას უნდა გადმოეცა რადიოს კავშირი რამდენად სწორად ეცემოდა ჩვენი მაშინ მტრის განლაგებაში
ჩვენ რომ გავგზავნეთ აი ესეთი ორი კაცი იქ ჩაჯდებოდა წინა ხაზი, წინა აკოფში და ჩვენი გასტროლი ტყვია ეცემოდა თუ არა თავისი ორენტეზე იგი რადიოთი გადმოცემდა ბატარეის უფროს რომ თქვენი სწორად ეცემა ნიდალიოთ ან პერილიოთ და ან არა ისა მოუმატეთ 20 ასე და მე ჩვენ სროლავდით ხო ჩვენ ვერ ხედავდით სამსროლავდით იგი ხედავდა ხო წინა ხაზზე რომ გავუშვით ეს ორი და უნდა ჩამზარიყო და გამოეცვალა იქინი ადრე გაგზავნილები ხო და უკან არ დაბრუნებულა იგენი რეკამენ იქიდან რომ არ მოსულაო ალბათ გამოიჭირა როგორ ჩანა გერმანელების დაზვერაც წამოვიდა იქიდან და გზაში გადაეყარენ და გადაჭეხეს ერთმეორე ერთი ხო დავამთავრე ერთი წაიყო ისე ჩვენს ჩვენ პოზიციასა და ბოიკოს სადაც ბოიკოს ხარხანა იქ განლაგებული გერმანელებია ბოიკოს ხარხანა ასეთია დიდი ხარხანა იყო და ბოიკოს სახელობის იყო იქ გერმანელები იყო გერმანელების პოზიცია ხო და ალბათ როგორ ჩანა იგენაც გამოგზანა დაზვერა ჩვენი ნაწილში და გადაეყარა და აგი ერთი მოუკლავს ჩვენი მოუკლავს და ჭაში ჩოუგდია ჩვენ წყალი მეტი არსად არაა დასალევი და ჩვენ რომ გავგზავნეთ წყლის მოსატანად ღამე მოქონდა იქიდან ღამე რომ დაღამდებოდა ეს ჩვენი პოზიციაზე იყო ჩვენი ჯარები იყო ჩვენი პოზიციაზე მაგრამ ალბათ როგორ ჩანა ხო შეამჩნიეს და ნუ არ დაბრუნდა ჩვენი იყო თუ გერმანელების იყო ვინც აი ჭაში იყო ჩაშვებული მტარიკაცი და იმას სიწყლით ხომ დაიცალა იქა ღამე ჩვენი ის რომ წევიდა წყლის მოსატანად ამოიღო წყალი იქიდან ვედროით ასე რომ ბრუნავს ორი ამოიღო და რომ მოიტანა ვინც ჩინჯამს იმასა სვით აი წყალი დილას მე რომ გათენდა და ნახჩავხედეთ სისხლიანია წყალი ხო ისე გვისვამს წყალი სისხლიანი წყალი ისა ჩვენი როგორ ჩანა ახლა მე არ ვიცი იქა სიცხლე საიდან იქნებოდა ჭაში ესე იგი ჩვენი მე ალბათ ლაბარაკობ ჩვენი დაზვერვა მოკლა გერმანიელებს არ დაბრუნებულა არჩეთ არ დაბრუნებულა ან ერთი შეიძლება წაიყვანა თქვეთ ან და ერთი მოკლა და ჩააგდო შიგარა ესე ჩვენი განლაგებაში მოხდა ჩვენ პატრულობდით იმას მაგრამ გერმანი დაზვერაც ხო მთელი ღამე წყურვილით სადა საჭმელის წარში მომატებული ჰქონდა და ფრონტის წინახაზე ხომა ცოტა არ აღსაზრდებდნენ ხომ სპირტს და იმის სპირტის შემდეგ ცოტა უნდა რომ ნასტუპლენია მზადდებოდა ქერჩის შეტევა წინ დაგვირიგეს არაყი და არაყი რომ დაგვირიგე არაყი რა სპირტს ვაძლევდნენ არაყი სპირტი რომ დავლიეთ მოგწურდა და რომ მოგწურდა აი წყალი ძალიან გავგზავნეთ და წყალი არ რომ მეიტანა იმათ კიდავლიეთ იგი და ვინ უყურებდა იმას რა იყო So it was like this that when the battery was prepared for attack for 2 days was losing factory there was a big factory the German army was dead and in 1 kilometers or 2 kilometers after the Soviet army they his battery so and after we shoot them the artillery shoot them in the factory and for saying to know if we are shooting correctly or not we send the people there near to this area where the Germans and we had the radio connection and he said yes good it now like this and so we wanted to replace this man and we sent second man to replace him and so he said he's not coming and
so he was lost. And he thinks that Germans took his base at Spion near to his army, and we met together with Soviet guy, and the German spy. So, and we killed this guy, and Who killed who? so maybe German killed this Soviet man. Yeah. So both they didn't came back. So someone killed, or maybe they took in here in German side by the plane. Maybe he killed one of them. Sure, he killed and he put in the, where water you are bring. Well, he dropped it in the well, and in night time we had one source of water. Yes. Only. And the night time we bring the water, and the morning we saw that this water was bloody. And so during the night we drank the bloody water. And did they find out what? And many water we drank. Did they? No, we did not know, but it was bloody. Okay. They think that it was Soviet guy who was killed by the Germans. Okay. And how long did the Battle of Kerch last? რამდენი ხანი გაგრძელდა ქერჩი? აპრილის მარტის ბოლოს ალბათ ახალი დასე ისა მემზადებოდი შეტევისად როგორ განცადებულიყო შეტევა იწყებოდა ბერლინის ქერჩის აღების შეტევა უნდა დაწყებულიყო რადგანაც არაყი რომ ისა სპიტი რომ ზარიგებენ ნიშნავს იმას რომ სპიტი რომ მოვა პოლკში ნაწილში ეს ნიშნავს იმას რომ შეტევაზე It was in April we prepared to attack the Kerch because and the interesting was that we had the vodka in the front and they went შეტევა იწყება უკვე სპიტი რომ მოვა პოლკში ნაწილში რომ ეს ნიშნავს what it means that we prepared for attack. Okay, so they would drink vodka before they attacked. Okay. აპრილის 19 იყო თუ ვეცი იყო არ ვიცი საათის ასე გამთენას 2 საათი უკვე დავიწყეთ საათი რომ ჩვენ ვიწყებდით ესე იგი артиллерия იწყებდა მოსამზადებელი მოთელვას საარტილერიო მომზადებას მერე პეხოტა გადადა პეხოტამდე ჩვენ წინ სადაც ჩვენი ბატალიონისა ქვემეხები იდგა ჩვენ წინ შრაპნოი ბატალიონი იყო შრაპნოი იცი შრაპნოი რა შრაპნოი ბატალიონი ვინც მისჯერია სასამართლო მიუსაჯა რაღაცა საჯელი შეუცვალა საჯელი და ფრონტზე გაგზავნა რა ამას ქვია страшно იმან უნდა მოთელოს შეტევა იგი მიდის პირველად და ჩვენ we so next 18 or 19 April they prepared to we began to shoot but little bit shoot by the artillery the Germans უნდა გამოისყიდოს მის დანაშაული იმან ფრონტზე და first group who had to attack the Germans it was the people who was in the prison and now really ანა გადავადე რეზიანია და ნეკატორი ბანდიტი ნეკატორი ქურდი ხო და they are not in prison and now we are in the first side front yes first line and we are die we will die we know we will die because აი გეროის და გმირები გახდნენ მერე და ზოგერთმა გამოიყიდენ აგენ ხო გმირები გახდნენ ზოგერთ still alive and we are heroes ხო და აპრილის 19 იყო მოგვივიდა ბრძანება რომ დავიწყეთ მოგვივიდა ისა რომელი მიმართულებით გვესროლა პირდაპირ ქერჩში ქალაქში ჩვენი ზარბაზნის ტყვეები ქვემეხი ეცემოდა წინ მასში ქალაქში უნდა მოხედრილიყო
და დავიწყეთ სროლა დაახლოებით გამთენის ხანს 1.5 საათი უკდა თუ 1 საათი ცისიერ რომ ჩამოვიდა მაშინ დავიწყეთ და 20 გასროლა მოახდინათ ხოლმე 20 გასროლა ეს ნიშნავს ყოველ 15 გასროლის შემდეგ ზარბაზანი ქვემეხი პირადად მოახდინეთ 20? ხო ჩემი ქვემეხი სადაც მე ვიყავი 20 გასროლა ქვემეხი ნიშნავს რომ 15 გასროლის მერე უნდა შეასვენო იმიტომ რომ დეფორმაცია არ მოხდეს 15 რომ გახურდება იგი და დეფორმაცია ხდება და 15 გასროლის მერე რომ 20 გასროლა მოახდინეთ ქერჩში პირდაპირ ქარლახში ვუტყავდით ჩვენი იგი და დამთავრდა ჩვენი ისა და ცისიერი კარკაში ამავე დროს ცისიერი გახდა და უკვე შტრაფნიკებმა ურა დაიჯახეს და გაასიეს წინ და ჩვენ ამოვიყვანეთ ჩვენი და ჩვენ მივყევით უკან ჩვენ ხომ იყავი და ასე გაქანებული შევედით ქერჩში სულ ახლა in this day like good morning and we began to shoot the German side and this arm can shoot 15 times and after you have to repose You have to, rest and then you shoot 15 times and after it takes the deformation Okay. and so you have to give it time. Right. Okay. But It they overheat. shoot- Otherwise, it they might shoot overheat. 20 times. Okay. So after 20 times, we shoot 20 times. We first battalion said "Ura," and we went for German battle. And now we took the armies and we. პირველ შედეგაზე Many გადავით Georgians were fought at the Battle of Kerch. Yes. There were You know- many Georgians. Kerchi ბევრი ქართველი იყო ხო? ბევრი ქართველი დაიღუპა სასაფლაოა ქერჩში იგი უკან რომ აქით გერმანელები რომ იღებდა ქერჩ მაშინ გახდა სასაფლაო ქერჩი აი საიმის გენერლების უმოქმედებით და უნიჭოთ სტრატეგიის მის გამო ქერჩით ცელი დივიზიები გაწყდა ქართველები ჩვენ ვეძახით ქერჩს ქართველების სამარხი იყო იქ ქართველების დივიზიის რომ გამოვიდა At იქ Kerch. კატაბულგენია მისის ქვეშა იმაში შეიდა იქ ამოხოცეს გერმანელებმა ვერ იყო დაგეგმილი ვერ იყო სტრატეგიული და ქართველების სასაფლაოდ ითვლება ქერჩი იქ ზმათა სასაფლაო რამდენიმე ათეულია სულ ქართველების სასაფლაოეთი ახლა მუშაობ წიგნზე მუშაობ ახლა ქართველების საფლავები საზღვარგარეთის ქვეყნებში სად არიან ჩვენები დამარხულები ახლა მოვიძიე პადოლსში მოვიძიე თავის დროზე არქივის დირექტორი ვიყავი მე და 6 წელიწადს დავდიოდი მოსკოვში და იქ გამოავლინე მასალები და ახლა შევამსე და ვიდა გამოვცე წიგნი ომის ხერხთა საფლავები საზღვარგარეთის ქვეყნებში რუსეთში გერმანიაში პრუსიაში და სადაც ბელარუსიაში უკრაინაში ასე და ხო Я работаю, наверное, скоро видишь. Скоро пора. Вот как это выглядит. Если... და ანუ მე ეს ქერჩი აიღეთ თქვენ თუ ხო. რომ გადავიდა იგენი შეტევაზე, ჩვენ გადავიდით შეტევაზე, ჩვენი ზარბაზიანი მოხსენით რაყობიდან ამავიღე, მიყევით. ქერჩი წინააღმდეგობა არ შეხვედრია ჩვენ. როგორც ჩვენი артиლერიის სამზადისი და ქერჩი უბრძოლელად დატოვა გერმანელებმა. ჩვენ რომ შევედით ქერჩში და შინჯავდით ვინ იყო მათი აკოპები ხომ იყო გათხრილი ქერჩი გადათხრილი იყო და ქალაქი ქერჩი თელი ბინებში ცეცხლი ენთო თბილი იყო ოთახებით თბილი იყო მიწურები იგენი
კანცერები გახსნილი, არაყი იქა, რა არ გინდოდა საჭმელი, გამზადებული სუფრა. So Germans Oh. left this Oh. territory without without იბძ დაუმთავრებ არა ეხა ბრძანება მივიღეთ რომ Kurt, but I thought many people died at Kurt. How did so they? it was ბრძანება მივიღეთ რომ ნიბრად ერთი ლუკმარა იყოთ რომ მზად იყო მათი მაგიდები გამზადებული იყო და არაყები საფსე იყო ოთახები ოფიცრების ოთახებში ხომ შევედი იქ არაკაცი არ იყო უკვე უნდა დაგვეთვალერივე იყო თუ არა ვინმე იქინდა თუ იყო შეგვეკლა და აღვიყვანა თქვენ და ჩვენ რომ შევედით აი თბილი ოთახებში იგი და ნაქეიფარი და მაგი და გაშლილი იგებმა მიატია და გაიქცა სიმფეროპოლისაკენ და ჩვენ კი მოწამლული არ იყოსო? მოწამლული არ იყოსო? ხო, მოწამლული არ იყოს და ის მოწამლის თავი ქონდათ, იგი ამხელა 20 ზალპი რომ დაატყდება თავზე ჩვენ ხარ ვიყავით ასობით ქვემეხები ურტყოდა ხო. და იგენვა რომ გაიქცა, აი თბილი ოთახები, ოფიცრების ოთახები, აი არაყები სამსე, ეს კანცერები სამსე რა. ხო, და ani udrali. And what did they do? How did were the soldiers allowed to take it, or did the officers tell them to? Yeah, officers tell them that don't touch nothing because they thought it was the poison. Okay. Ani ატყობილი სიმპირობელისაკენ. და სიმპირობელში კი გაუწია ზოგიერთმა წინააღმდეგობებმა, რომ ჩვენ სიმპირობელამდე მივსდიეთ. და სიმპირობელში უკვე დავსჩიდიკა. სიმპირობელ უკვე აღებული იყო წინა მოთელეს და წინა აიღეს. წინ სიმპირობელი და სიმპირობელში მოხდა ჩვენი დისლოკაცია. The Crimea, yes. სიმფეროპოლი კრიმშია? კრიმში ხო, სიმფეროპოლში გორო. სიმფეროპოლ, ბაშე გორო და там, значит, там, по-моему, Симферопольский татари, они выслали в Казахстан, потому что сопротивляли и на нашу войска. Татари. И они, татари, значит, выслали в Казахстан. The Crimean Tatars were forcibly. Ხალატი რომ შეამჩნია, როგორც ბერძნები გაასახლენ, ისე გადაასახლეს იგენ და სიმფეროპოლში დავჭირ ჩვენ სევასტოპოლში არ წავსულვართ. სევასტოპოლში არ გადავსულვართ. სიმფეროპოლში გავაჩერეს. What's he saying? We stayed in Simferopol, not in, we didn't move for Sevastopol. Okay. იქ დავჭით მოსამზადებლად დასასვენებლად. დაახლოებით ერთი 2 კვირას. 2 weeks. ხო, 2 კვირა. 2 კვირის შემდეგ ბრძანება მოგვივიდა ეშალონში ჩაგვეტირდა ჩვენი ზარბაზნები. After 2 weeks we put the ხო, ეშალონში, რკინიგზის ეშალონში, სიმფეროპოლში ჩავტირდეთ ჩვენი ღია ეშალონში და პირდაპირ იმაში ვიტებსკი ბელარუსი ათ სიმფეროპოლა By train, they moved to. სიმფეროპოლიდან გადაგვისროლეს ვიტებსკში. რა მოხდა ვიტებსკში? ვიტებსკში 20,000 18,000 გერმანელები დაატყვევეს. აკუშენიაში მოხდა ჩაახლა. 20,000 Germans in Vitebsk. There was 20,000 Germans was აკრუჟენიაში Surrounding Vitebsk? surrounded around those Soviet army and then it was. ხო. Okay. 15 ტიში თუ 15 თუ 18,000 Germans were surrounded by the Soviets, or the Soviets? I'm so საბჭოთა არმიას ყავდა გარშემორტყმული თუ დააპატიმროს.
არა, საბჭოთა არმიებში აკრუჟენიაში მოხდა და ალყაში მოაქცია. გასაკამი გზები გადაუჭრა. Yeah, we had no ხო, ways. გზები გადაუჭრა, მოაჩილა მთავარი იმან. ფრონტი კიევი ბრძოლები მინსკში მიმდინარეობდა, აი ხომ უკანა აი მოაქცია, ისე მოწყვიტა მთავარ ძალებს არმიას. ხო. артиллерия არ ყოფნიდა და ჩვენ მოხსენ და გადაგვისროლეს ბელორუსიაში. Где Симферополь, We где had no so the artillery and it's why we were transmitting. Okay. ხო, ჩვენი ხომ იყო დამოუკიდებელი. ჩვენი ხომ იყო ცალკე 734 პოლკი. არ მომორჩილებოდით არც ერთი ფრონტზე. იქ ხომ ბელარუსის ფრონტი იყო. ჩვენ კავკასიის ფრონტში ვიყავ. აქ მოხსნეს ჩავტირთეთ ჩვენი ზარბაზნები ეშალონებში და გაქანებული არცად არ ჩერდებოდი ჩვენ. იქ საჭირო იყო артиллерия. იქ და პირდაპირ მივდიოდით ხანდახან ერთი დღეს გაუჩერებლად არც ერთი იმაში სადგურებში იქ სასწრაფოდ იყო საჭირო. და ჩაგვიყვანეს, როგორ ჩაგვიყვანეს იქა და მაშინათე დავიწყეთ ბრძოლა. იქ დატყვევებული რა, ტყვეთ მოქცეული. და ვიტებსში დამთავრდა ჩვენი ბრძოლა და იმის შემდეგ ვარშავაში იყო, ვარშავა. Warsaw. ხა, ვარშავა. This is in ხო. summer of 1944. The Soviet army reached Warsaw. როცა დავამთავრეთ ჩვენ, July, outside of Warsaw. Artillery, I think. ხო, როცა დავამთავრეთ ამ აკრუჟენიის ხლატა დატყვევა, დავატყვევეთ, იგივე ხო, დატყვევ და ჩვენ განთავისუფლეთ არა და დასასვენებლად დავიწყეთ, მაგრამ უკვე პოზნანი აიღეთ, უკვე ჩვენები გადავიდა გერმანიის ტერიტორიაზე, პოლონეთის ტერიტორიაზე. პოზნანი ხომ იმის იყო პოლონეთის. What's he saying? He's talking about Poland now. What is he saying about Poland? When the battle was finished, The battle of which battle? Warsaw? Warsaw. Was he in the battle of Warsaw? Yeah, Okay. not Warsaw, no. Before. Vitebsk. Vitebsk, yeah. Okay. The artillery was waiting and needed artillery, so we had the rest. And after we moved for Poland. Okay. This is და პოლონეთში რომელი წელი იყო? summer 1944. უშიშო უშე 44-ის 44-ის ბოლოა 45 დაიწყო 45-ში უკვე იქავართ უკვე 44 თავდება 45 იწყება უკვე ამ შემოდგომა თუ გადაყოლია ზაფხული ზამთარი ну наверное март или феврале потому что помню 44-ის? а 45-ის? 45 არა 44-ის ბოლო თვე იმიტომ რომ 27 გრადუსი ყინვა იყო წყალს რომ მომოვიღებდი ჭიდან დავაქცევით ხო ზამთრის ბოლო იყო რა Okay, wait. We're skipping around in time now. Let's kind of keep one thing at a time. He's gone from. So he was in Poland. The battles I know. კანცე ჩეთვი Let me take control of him. Poland was 19. The Soviet army entered Poland in eastern Poland. I think April, May 44. By June, July, they'd gotten to Vistula, to Warsaw, the Vistula River to Warsaw, and they stopped. Was he at Warsaw? Or was he at the Battle of Warsaw? Was he outside of Warsaw? He told you I didn't understand what? about Warsaw. I didn't understand what he was saying about Warsaw. About Warsaw? No, he didn't say nothing yet. Okay, I thought he kept. I thought I thought I heard him talking about Warsaw. Warsaw. No. No, he wants to say he will. Okay.
Not yet. ვერ გავიგებ. ვერ გავიგებ. ვერ მივხვდა, ანუ წლები აია. წლები არის 44 წლის ბოლოა უკვე. სამთარი იყო და უკვე 45 რომ დაიწყო, უკვე 45-ში პოლონეთში ვართ უკვე. პოზნანში ვართ. კვანცე 44 წელი. We're in the Poland. Okay, but That's that because at 44, end of 44. right. Well, Poland was in the battles of Warsaw were in the summer of 1944. So when did he get to Poland? როდის მიხედვით, he said in the end of the 44. So that's after the battle. Winter. That's after the battle of Warsaw. It's after. No, Yes, the battle of Warsaw was July, August 1944. I know that for a fact. August 1944. So this is after he got there after Warsaw. Yeah, that was in the summer of 1944. I know the chronology. So he arrived in Poland at the end of 1944. So. ანუ თქვენ რომ პოლონეთში ჩახვედით, უკვე ბრძოლები დაწყებული იყო. პოლონეთი უკვე იმაში მივიდნენ, ჩვენ რომ მე რომ იმაში ვიყავი, ვიტებსკში, უკვე პოლონეთში ბრძოლები, პოლონეთში გადასული იყო ბრძოლები, გასულ. Yeah, so ხო, 45 გოდი ნაჩალსა უკვე 45 გოდ. 45 გოდ შეიღო ხომ ისა ვარშავა და მე გაზაფხულის დროს აპრილის მესეც პოზნანზე არის. აქედან მოგვხსნეს ჩვენ და გადაგვისროლეს იმაში პოზნანში. პოზნანში აკრუჟენია იყო 35000 კაცი დაატყვევეს იქა. ალყაში მოაქცეს პოზნანში. ამიტომ არტილერია იყო საჭირო. მოხსნეს აქედან და გადაგვისროლეს იქა. When they were going through Poland, what was there much contact with the Polish population? Did he have much contact with the Polish population? პოლონელებთან თუ ქონიათ კონტაქტი? პოლონეთები იქა ჩემს გვერდზე რომ ბრძოლობდა ვიცი ახლა და მე არ მქონია. თქვა ქალაქებში რომ შედიოდით მოსახლეობასთან. და როგორ არ მქონია პოზნანში, პოზნანის ხალხი, პოზნანში ხომ გერმანელები იყო დასახლებული. იმიტომ რომ What did he say? პირველი მსოფლიო ომის შედეგად პოზნანი ხომ პოლონეთის ქალაქი იყო, პოზნანი. აასახლეს პოლონელები აქედან, გადაასახლეს გერმანიაში. ხო და იქ გერმანელები ჩამოასახლეს პოზნანში. ანუ პოლონელებთან ძირითადად არ ქონდათ. ხო, ბრძოლები არ ქონიათ. იმიტომ რომ ჩვენ რომ გავიარეთ, ვარშავა უკვე ახალი აღებული იყო. ვარშავა ვერ აიღე. ვარშავა სვობოდა ხომ იყო? სვობოდა მთხოვა ჩვენ ჯარის უფროსებს რომ პოლონეთში თვითონ აიღო, პოლონეთი აიღო დედაქალაქი. ჩვენ მიცომა რომ პოლონეთის არმია, პირველი არმია პოლონეთმა ვერ აიღო ვარშავა. მერე ჩვენებმა დაეხმარა და ვარშავა გააწორა მიწაზე. ჩვენ რომ პოლონეთის დედაქალაქში გავიარეთ, ვიტებსკიდან რომ მოხსნეს ჩავტვირთენ ხომ იქა დრესში რომ გადადიხარ რკინიგზა ხომა? რკინიგზა ევროპაში ვიწროა ჩვენთან პარტია. ამიტომ ჩვენ ბრესტ ქალაქში ვიყავით თითქმის ერთი ღამე, რომ ჩვენი თვიგენი აწიეს. გამოცვალეს საყავი. ხო, ჩვენი ზარბაზნები რომ იყო იმაზე ეშალონებზე დალაგებული, აწიეს ესა, ხო და ახალი თვიგენი შეაგროვეს და დანკრატებზე აწიეს, ჩვენ ვაგონებში გვეძინა, ხო ისე მოხდა პატარა რესებზე გადაყვანა და უკვე გავაგზავნეთ გზა პოლონეთის. პოლონეთი აღებული იყო უკვე ვარშავა გაწორებული იყო მიწაზე და პირდაპირ ჩვენ მივედით მაშინ პოზნანში. So when we entering the Poland, Yes. Warsaw was taken, Yeah.
and we went directly to To Poznan. Okay, but did they have? They still didn't answer the question. Did they have much contact with the Polish population? Did he interact much with Polish people? He said Poznan was before in the First World War, the Germans we forced the Poland to leave the city. Okay. And we bring Germans Okay. to live there. So there was not many Polish people in Poznan. Okay, It was mostly Germans, so Germans left. and they left. იქ დიდი რაოდენობით იყო იგენი გერმანელები დატყვევებული. ვიტებსში ცოტა იყო, 18,000 იყო თორე, იქ 35,000-მდე იყო. ამ წიგნში ცოტა წერია ჩემი ნაბუგო თუ შეიკავება. ამ წიგნში ყველაფერი შედარებულია წყაროებსთან. ჩემი პადოლსკში ხომა, ჩემი პირადი საქმე ხომ იყო, ჩემი პოლკის და იქა მუშაობდი. გენშტაბში მუშაობდი, იქა ღირებულობდი ჩემი მონაცემებს და მე პადოლსკში არქივები ინახულო და იქ დედნიდან აღებულია და იგი დაზუსტებული ცნობებია აქა. So did he have much contact with civilians at all? აქა თარიღები იგენი ზუსტია აქა. ანუ ამას საინტერესო თქვენ თუ გქონდათ კავშირი მოსახლეობასთან პოლონეთში ამ პოლონელები ძალიან კარგი ხალხია, ქონდა. იმიტომ რომ ომის პერიოდში ომის პერიოდში ვლაპარაკობ მე ომის პერიოდში აი პოზნანი რომ ბრძოლები რა ჩავედი ჩვენ პოზნანში გადმომწირთეთ ჩვენი ეშალონიდან მანქა ისა ქვეხები მაშინათე ბრძოლაში ჩავედი და მე ხომ დაბჭით პოზნანში ერთხანს ხომ მქონდა მოსახლეობა ხომ იყო გახიზნული შემოვიდა და აქა მართალია გერმანელები ბევრი იყო გერმანელების იყო ის პოზნანი პირველ მსოფლიო ომში გერმანელებმა მიითვისა მაგრამ დარჩა ზოგიერთი პოლონელი იქა აგესა ურთიერთობა ჰქონდა და გერმანელები იქიდან აი აყარა ჩვენებმა და გადაასახლა ისევ გერმანიაში და ამ პოზნანში ჩამოასახლა იგენი გერმანიაში გასახლებული პოლონელები. თქვენ როგორი კონტაქტი გქონდათ? ძალიან კარგად მიგვიღო, ყველგან კარგად ხდებოდა გერმანიისანი პოლონელები. მათი Okay, but did he have much contact with them? He's not saying. ხო, მათი არმიის სალდათები ხომ ჩვენი გვერდში იყო და ჩვენი ჯარის ნაწილები ხომ იყო ჩვენი რუსების ბევრი იყო ამ პირველი არმია სვაბოდას პირველი არმია აღთომნებით ხდებოდნენ იგენი ჩვენთან как братья значит მოსახლეობა Did the Polish people welcome the Soviet army as liberators? Did the Polish population welcome the Soviet army as liberators from the Germans? How were they received by the Polish? Yes. ანუ პოლონელები როგორც განმათავისუფლებლებს ისაშეთდა და როგორც გამანთავისუფლებს ასე იქნება. აი როცა შევდიოდნენ ქალაქში, დიდი ზეიმით ხდებოდნენ და ხელიქნებით და რა ვიცი, მატარებლით რომ მივდიოდი და მატარებლები ეშალონით ხომ ვიტებსკიდან გადავედი თელი ხელი გზა ერთი შოტყა ნახევარი მოგვივიდა ხო იქიდან შეუშერებლად მივდიოდი ვიტებსკიდან პოზნანამდე ღამეთაც მივდიოდი და გაუჩერებლით მივდიოდი ჩვენი და საჭირო იყო იქ არტილერია ჩვენი დამოუკიდებელი პოლკის იქ არსებობა ითხოვდა ბრძოლების ველი ხო და იქ დიდი ხელების ქნევით საძახილით ასობა დიდები და რა ვიცი So this roadway transfer Yes. By the train the people that met them Polish people with the ovation. Okay. Yeah. ხო So when did he first arrive on German soil? When did his soldiers? ანუ პირველ გერმანიაში როდის შეხვედით? პოზნანის შემდეგ ჩვენ არცად ბრძოლა არ ქონია პირდაპირ ოდერზე გადავუზანეს.
After Poznan we had no battle. Yeah. პოზნარის აღების შემდეგ, როცა დამთავრდა იქა ოპერაცია, უკვე ჩვენი ჯარი ჩვენმა წინა პოლკებმა და დივიზიებმა ოდერი აიღეს, ოდერი გადალახეს, ოდერის ზედა იქეთა მხარე დაიპყრეს, პლასტარები გააკეთეს და ჩვენ გადაგვისროლეს ოდერზე. ქალაქ კიუსტრენში. სადაც ცენტრალური მოსამზადებელი ბერლინის შეტევის ცენტრალური მოსამზადებელია კიუსტრენ. Нет. It's city where the weight transmit artillery and the მეორე მსოფლიო ომის ბერლინის ოპერაცია ისა თქოთ რომ ვიდეოს რო შევშალ ხედავ ისა კიუსტრენის ოპერაცია ბერლინის აღების სამზადისი ხდებოდა კიუსტრენის პლასტარმიდან. the preparation თავარი ბერლინის ოპერაციის აღების თავარი პლასტარმი იყო ქალაქი კიუსტრენის. გერმანია. კიუსტრენია გაღმა იქეთა მხარეს ბერლინის მხარეს აკიცი ქალაქი აქეთ ორი ქალაქია აკიცი როდის ჩახოდით მაგ 45-ში 45-ის მარტის შუარისხევში ხო 45-ის марта в апреле месяц начался наступление на большой берлинское направление берлинში მიმართულებით დაიწყო ბრძოლები ოპერაცია დაიწყო 16 აპრილს. ჩვენ მარტში ჩავედით. 35 პონტონის ხიდი იყო გაკეთებული. პონტონის ხიდი. ჩვენმა რომ გადევიდა ჩვენ აჯარება ოდერი გადალახა და პლასტარმი დაიკავა მოსამზადებელი ბერლინზე შეტევისათვის. 22 იყო თუ არ ვიცი იქ არსებული ხიდი, ჩვეულებრივი ხიდი 22 ააგეს ხიდი. და პონტონის ხიდები 35. ხო, ახლა ზუსტით არ იგენი აქაა, შემოლა, მაგრამ მე ვლაპარაკობ ისა. we construct the bridge. Yeah. Pontoon bridge was the პონტონის ხიდი 35, 22 ისეთი ხიდი. Across which river was this? ეს რომელ მდინარეზე? რომელ მდინარეზე? ოდერი. The Oder, okay. და ოდერი. და ოდერზე ქალაქი კიუსტრენი არის თავარი ისა მოსკვა Moskva, Brest, Warsaw и Berlin. Центральная куча. So like the central road. ხო, ამ ცენტრალურ ქუჩაზე მთავარი ოპერაცია დაიწყო კიუსტრენ. ჟუკოვის არმია, პირველი არმია, ჟუკოვის არის პირველი არმია. აი პირველი არმიაში ვართ ჩვენ, ჟუკოვის არმიაში. სადაც მზადდებოდა გენერალური შეტევა მოსკოვზე, იმაზე ბერლინზე. აი კიუსტრენში მზადდებოდა. კიუსტრენში მომზადდა ყველა ეს ოპერა ბერლინის მთავარი ოპერაცია. პირველი ჟუკოვის პირველი ფრონტი, ბელარუსის პირველი ფრონტი, ბელარუსის მეორე ფრონტი, უკრაინის პირველი ფრონტი, უკრაინის მეორე ფრონტი, აი ამ 4 ფრონტმა, ამ 4 ფრონტში მთავარი იყო პირველი ბელარუსი, აი პირველი ბელარუსის ფრონტში ჩვენ ვიყავით. მთავარი ოპერაცია იწყებოდა კიუსტრენის დაპირალენდი, კნიგა Всемирного истории, სოფლიოს ისტორიაში ცნობილია ბერლინის ოპერაცია კიუსტრენის направлении. კიუსტრენში დაიწყო მოსამზადებელი მთელი ოპერაცია. იქ გავარდა პირველი ქვემეხი მოსამზადებელი.
იქ აი იქ ვიყავი მე ამაში 16 აპრილს დაიწყო შეტევა 16 აპრილს 16 April. That's when they begin the Battle of Berlin. ხო 16 აპრილს საოცარი იგი იყო ხო Preparation. ხო First Ukrainian front. Was книга будет, а в книге все точно описано, потом это уже შედარებულია ყველა წყაროსთან. И фронтის წყაროზე, фронтის მასალებთან, ასე რომ რედაქტორები იგენი ყველაფერი გავლილი აქვს უნივერსიტეტში. თქვენ ამ დროს როგორი გახსნა ქონდათ? ანუ არმიაში როგორ თქვენ უკვე იგებთ ამ ბრძოლას თუ როგორი ჩვენ გასთან ქონდა რომ ჩვენ ვიგებდით. What was the feeling like before the battle? I want to know what was the morale? Okay, so you were thinking the same thing. So we thought that we will win. Okay. ხო, ჩვენ ვიყავით გაბარჯვებულები. აი იყო შემთხვევა, როდესაც ბერლინის აი კიუს ტრენში ვლაპარაკობ, ჩვენი ბატარეა რომ იდგა კიუს ტრენში. კიუს ტრენში შტაიგმიდა ფრონტის სარდალი მოვიდა, ერთ-ერთი გენერალი. ხოდა დაგვაწყო ხომის როცა გენერალი მოდის, ხდებიან საზეიმო ვითარებაში და ჩვენმა ბატარეის უფროსმა, პოლკის უფროსმა მოხსენება გაუკეთა დავარი ისა გენერალო, და ის ბატარეა 734 მოწინავე პოლკი ასეთი ორდენოსვანი იგი და რომ სადაც ჩამოგვიარა დაწყებული ვარ და გვაქვს აგენ საყელოზე ხომ თეთრი უნდა ქონებოდა და ზოგიერთ დასხილი ქონდა საყელო. და გენერალმა გერა კაისო მომიყვანეთო ბზანა მომიყვანეთ ნაჩალნიკ ბატარეი ვისი პოლკისა პოლკის უფროსელებარგება გაუძახეთ გამოიძახეთ ამ ქვეგანაყოფის მეთაური და მივიდა სარჩი ლეიტენანტი იყო ჩვენ და გოუკეთა დავარი გენერალები მე მოვედი თქვენ ისა რა არის ეგიო სალდატს მოგიდახე დასრული იყო რა არის ეგიო ჩვენო გავიწყდებათ რომ ჩვენ გამარჯვებული არმია ვართ გერმანიის ტერიტორიაზე ნუ ბერლინს უნდა შეუტიოთ ხვალდაზეგო ხო და დასრული უნდა კონდეს საყელოო So one time when we were in Germany ხო და უთხრა პოლკის მეთაურს პოლკოვნიკო на 10 суток арест გაუბაღთ ჩვენი ბატარეის მეთაური 10 დღის გაუბაღში ჩასვა იმისაც რომ სალდატს კონდა ისა So when we were in this city, in this battery came the general. Really? General. And when soldiers stay in line, yes, he saw that soldiers have the white wine on the here. White collar. такой, როგორც აგერა ასეთ ხომ ყველა სალდატს Soldiers in Soviet period had the white. ფორმა такой იყო სალდატსკი ფორმა. Even now in Soviet period, that's even after Georgian. So it means you have to keep your clothes clean. yes, And it's white here, not only dress. yeah, Only here white. So he looked at general soldiers. He saw that it was some of them had the dirty. yeah, And he asked to call to officer head of this battery, and he came and he said that our soldiers don't have to be like with dirty things. yes, Because we are winner army,
Yeah, we are a winning army. You know, we are a victorious army. Victorious army. And no one soldier in soldier army had to have this dirty thing Yes. because we are winner. Okay. Winners. And he put this general officer in 10 days in that prison. Really? Okay. I want to know. This is a little more before we talk about the Battle of Berlin. I want to know a couple of things. This is more subjective. Just haven't answered the questions. What did they do? I didn't ask the other veterans this, but obviously they were not fighting all the time. How did they occupy their free time when they were not fighting? How did the soldiers? How did he spend his free time? როცა არ ქონდათ ბრძოლები როცა არ იყო და ისვენებდით. როგორ როცა ისვენებდით, თქვათ, არ იყო ბრძოლები, ხო? ბრძოლაში არ მონაწილეობდით. როცა და თქვათ, პერიოდი იყო, როცა შესვენება ქონდათ. ის შესვენება რაზეც არ ქონია. ორი კვირა ხო ისვენებდით. არ ბრძოლობდით, თქვათ. ხო, იყო რასაკვირია ორი კვირა ყარა. კავკასიის მერე მომზადების დროს ორი თვე ხო ისვენებდით. კი, და ამ პერიოდში რა ასაკეთებთ როგორ ერთობოდითო? რა ის გართობა? გართობა არა, პოლიძანიათია. პოლის მეცადინეობა, ყოველ დილით პოლიტ მეცადინეობა, რას ნიშნავს? დილას რომ ადგები საჭმელჭამ და პოლიტ მეცადინეობაზე გადიხარ, სტალინი ასეთია, ჩვენ გავემარჯვეთ, გერმანია და ასეთია, ისეთია, პოლიტ მეცადინეობა. Very had no rest, she said. ხო, woke up in the morning. მერე იწყე გეტყვით. აი პოლიძანიათიას რომ მოგთელავდნენ კარგად 2 საათიან პოლიტის მეცადინეობა რომ იყო პარტიული ხაზით. რამ განაპირობა მე GPI-ში პოლიტექნიკურში ვსწავლობდი, პოლიტექნიკური უნივერსიტეტში ვსწავლობდი, ხომ იქა რომ წამიყვანეს ფრონტზე. მაგრამ ისე გამტენეს twini ყოველ პოლიძანე ყოველ დილას პოლიტმეცადინეობით რომ მივატიე იქინიკ და უნივერსიტეტი ისტორიული დამთავრე ფრონტიდან გამოგზავნე ხახალდი რომ ჩემი ისა პირადი საქმე გთხოვთ გადაგზავნოთ ბათუმის უნივერსიტეტში მაშინ ინსტიტუტი იყო ინსტიტუტში და ორი განცხადება დავწერე. ერთი GPI-ის რექტორის სახელზე. ომი რომ დავთავრდა 3 წელიწადს ვიმსახურე კიდე. იმიტომ რომ არ იყო ომში გაცდა ყველა და გასაწვევი ადრე გაგვიწვიეს ხომ ჩვენ. ამიტომ მე სავალდებულო სამსახური მომახსენებენ. სავალდებულო მე ომის შემდეგ მოიხადე 48 წელსში გამანთავისუფლდა. მე ერგე იმაში ბაქოში გამგზავნეს სასწავლებელში რომ ნახეს რომ ფრიადებზე მქონდა დამთავრებული ჯერი რაზე? ქების ეგეზე ფრიადებზე მქონდა. არა, ისტორიულზე ისევ ბაქოში? არა, ბაქოში არა, კაცო. სასერჟანტის წოდება ის მისაღები. მაგრამ იგიც არ დამიმთავრებია უკვე სახში მიდიდა წამოსვლა. და იქ გავგზავნე ხახალდი ორი განცხადება დავწერე. ერთი დავწერე რომ გთხოვთ გადაგზავნოთ ჩემი დოკუმენტები ბათუმის პედაგოგიური სასწავლებელში ინსტიტუტში და მეორე ბათუმის რექტორის სახელზე. ორი განცხადება ჩავდებით ჩემს სამკუთხედიანი ხახალდი იყო ხო ფრონტიდან. მეორე ჩავდები განცხადება ბათუმის რექტორის ინსტიტუტის რექტორ გთხოვთ ჩამრიცხოთ თქვენს ინსტიტუტში. და იქიდან თხოვე იმ განცხადებაში რომ გამოგზავნე ახლა და მე 48 წელში ჩამოვედი 48 წელში ჩამოვედი და 48 წელში ჩამოვედი უკვე სწავლა 3 თვის დაწყებული იყო და ყოველთვის ჟურნალში მიკითხავენ ტაბაყვა სადაც ჯარში ვიყავე და დემობილიზაცია რომ გამიკეთეს დეკემბერში ჩამოვედი აქა და პირდაპირ დავიწყე. ჩარიცხული ვიყავი ყოველ დღე და ყოველ
ჟურნალში მეძახოდნენ და ვარმი ეკიებას უღებდნენ და ჩამევიდა გავუძერე. ისე იგი პოლიტიკურმა მეცადინეობამ შეცვალა ჩემი აზროვნება მე ფენომენი ვიყავი მათემატიკური საგნებში. ნიჭი მქონდა. ალბათ აკადემიკოსი ვიქნებოდი, ნიჭი მქონდა. მაგრამ პოლიტიკურმა მეცადინეობმა ისე შემაყვარა ის სტალინი და ის ფრონტი და ის პოლიტიკა, რომ მივანებე ჩემი ნიჭით რაც მქონდა და გადავედი უკვე ისტორიული მომენტა უკვე. So the rest, when we had the rest, 2 weeks or one week or 2 months, we had the exams, political studies. Political study. Yeah. ეჟიდნემდა ყოველ დილას Let him just translate. Let him be quiet so you can tell me before we move on. Okay, but it is. Well, so after the dinner, profession. we had the study, and the study was about Stalin. With Stalin, how was it good, and the socialism and the others, about this, and so the PR and this education system was very good because this way forced him to change his profession because before he studied political university, polytechnical university. So in army we make him to change the opinion, and he sent letters after war in the Atomic University in the history faculty. Yes. But when he came back, we did not left him to go home because there was no many men who could be in the army. So he stayed in army after World War 3 years. So he came back in home in 1948. Okay. ხო, დავამთავრე ხოდი ვიყალე. ბერლინის ოპერაცია 16-ში დაიწყო შეტევა. in 16 ტრიდნია 3 დღე ჩვენ ერთი თვალი არ მოგვიხუჭია. 3 days he did not. ხო, ზოგადად 14 დაიწყო. არავის აღუძინია? არ გვაძლევდეთ დაძინების. მზადებოდით იგეს ადეეწყო. ხო. ახლა რა გააკეთა? შეტევითი წინასწარ მოსამზადებელი артиლერიით იწყება. ჟუკოვი ხელმძღვანელო პირველი არის. 13-ს გააკეთა, ესე 2 დღით ადრე. 1 დღით ადრე შეტევა, დაიწყო შეტევა, ვითომ შეტევა. 14-ში დაიწყო შეტევა, 14-ში და 15-ში 2 დღე პატრიატ. артиლერიის მოსამზადებელი შეტევაზე ჩვენი ჯარი 1000-ობით ხალხი წდებოდა. გერმანელები რომ შეცდომაში შეეყვანა, რომ ჩვენ არ ვყავს ძალები მაგარი შეტევისათვის. ამიტომ მოტყუებითი შეტევითი ცდელობა, ვითომ შეტევითი მთავარი და არ ქონდა ჩვენ ჯარებს შესაძლებლობა რომ დაეპყროს წინა ხაზები გერმანიის. ორჯერ გავაკეთეთ, ესე იგი 13-ში, 14-ში, 16-ში უკვე გენერალური შეტევა დავიწყეთ. რატო აკეთებდა ამას? მე რა ვიცოდი ახლა, მაშინ არაფერს, მაგრამ მე ლიტერატურაში რომ წავიკითხე, შეცდომაში შეეყვანა გერმანიის მთავარი სარდლობა, რომ საბჭოთა კავშირს არა აქვს ძალა დიდი შეტევისათვის, ესე იგი იგენი იგერიებდა ჩვენებს ხოცავდა წინა ხაზზე, მერე უკან იხევდა ჩვენები. ესე იგი შეტევის ატყულებდა და ხო, წიგნებშიცაცია მოცემული 2 მოტყუებითი შეტევა, ვითომ შეტევა დაიწყო
ისევ ბრუნდებოდა ჩვენები წაიწებდა წინ, იგენის მაგარი შედება გდეიხოცებდა რამოდენიმე ათასეული კაცი, ისევ თავისი ადგილზე ბრუნდებოდა. ესე ვერ ახორჩერებდა გენერალი შედება. და დაარწმუნა გერმანელები, რომ არ შეწევს არა ისე მილიონიანი არმია მზადდებოდა და ამ პერიოდში უცებ 14-15 ღამეს ჩვენს ბატარეიაზე, ბატარეის ტერიტორია, რომელიც ჩვენ განლაგებული ვართ, ორი პროჟექტორი დაიდგა. პროჟექტორი. ერთი ჩვენს ტერიტორიაზე მოცილებით, მეორე ცოტა იქეთ პროჟექტორები. 40 პროჟექტორი, აი კიუსტრენის ხომ კიუსტრენის უნდა დაწყებულო გენერალური შედება. 40 იგი პროჟექტორი. 40 პროჟექტორმა დილით 16-ში დაიწყო დილას. მოსამზადებელის მესამე, ესე იგი მესამე უკვე ნამდვილი გენერალური შედება. კიუსტრენიდან. აი სადაც მე რატო დააყენეს? რატო დააყენეს პროჟექტორები? ვერ გავიგე. პროჟექტორები რატო დააყენეს? გეტყვით ახლა. წიგნში მაგ კარგად აღწერილი. პროჟექტორები დააყენეს იმისათვის, რომ განათდა აი გამთენის ხანს. სამ დღეს ჯილი არ ქონია ჩვენ. მოსამზადებელი ხომ მუტყვი ფიტი მოსამზადებელი ბრძოლებს, სროლებს ვაწარმოებდით. მაგრამ დაახლოებით 10 ზალპი ან 15 ზალპამდე მივდიოდით. მეც არა. გადავიდოდა შეტევადის ჯარები, ისე უკან დადგებოდა, იქ გასწდებოდა ეს ფრონტზე ხდება ასეთი ამბები და ისე უკან ბრუნდებოდნენ. ესე იგი, ვითომ ვეღარ გაიწე, არა აქვს შეჭე. დაარწმუნა ეგეს, რომ უკვე თავარი ძალები ამოწურდა. ბოლოს უკვე რა გახდით? ხო, 16-ში უკვე ეს პროჟექტორი რომ დილას არ ვიცოდი ჩვენ რატო ჩავდა, მე მიკვირდა რომ რატომა პროჟექტორი ჩვენს ბატარეიასთან ახლოს. და დილას გამთენის ხანს 4 საათი, ისო 4 რა, ნუ თენდებოდა რა, ახლა ზუსტად არ მახსოვს, წიგნში სწორადა დაწერილი. და პროჟექტორი ჩვენ სროლავთ, უკვე 20 ზალპია გაკეთებული. 20 ზალპი ეს ძალიან იშვიათად ხდება. 20 გასროლა. 15 გასროლის მერე უნდა შეასვენოს ზარბაზანია, არ შეიძლება ხურდება. რომ გავისროლეთ 20 ზალპი და აი ჩვენ კარა 1000-ობით ასეთი артиллерия, თელი артиллерия, რაც კი უსრენის პლასტარზე იყო, ეს პლასტარმი გრძელდება დაახლოებით იქ 4 არმიაა და 4 არმია უტევს ერთად გადადის შეტევაზე რამხელა პლოშადი იქნება დაგებული ქვეყანა სიგრძე რა ვიცით რამდენია და დამთავრდა ჩვენი ზალპი და ეს 40-ვე პროჟექტორი ჩაირთო და განათდა ყველაფერი წინა მხარე ფრონტი. წინა ხაზი გერმანელები რომა აი განათებულია. აი თუ პროჟექტორები ისა მაშხალები შეტევაზე გადასვლის. ეს რამხელა ამბავია, ისმის და წავიდა უკვე წავიდა ტანკები და თელი ურა და სტალინო და უკვე წავიდა თელი. პროჟექტორიც რა არის? we put the Soviet army, we prepared the 40 big, I said, floodlight. not artificial. Artificial? No. That's the big one. He makes a big light. Yeah, floodlights. So 14 like this, and this artillery side. And we made 3 days. We made imitable attack. Because the Germans, we wanted to Germans think that Soviet army had no forces to attack the German.
It's why we tried 1 day, 2 days, and the third day, 16th, we began or make a true attack. Yes. And there was artillery begins to shoot many. Yes. And after we we finished our artillery, we turn on these lights. Yes. So and everything was, we saw everything. Yeah, everything was illuminated. Yeah. Yeah. So after we had the artificials, that means that attack is Right. beginning, and all the things, tanks and everything begins to. და ტანკები რომ გადავიდა და თელი ტექნიკა რომ გადავიდა ისეთი ტვერი შეიქმნა ახლა ტვერი რომ ვერ გაატანდა აი პროჟექტორი სინათლე ვერ ატანდა უკვე თენდება გათენებულია უკვე მაგრამ იქით არაფერი არ ჩანა ტვერი ბოღი ყვირილი რა ვიცი და თელი ფრონტი რომ მილიონი ათასობით ტანკი და ტექნიკა თელი ტექნიკა და აქედან რომ აიყარა ყველა და წინ წავიდა ჩვენი ხომ მიწურქებშია ჩამალული აი ამბები артиллерияში ყველაფერი აგენმა რომ ამოვიდა ზევიდან ჩვენ ამოვყარე ჩვენი ზარბაზანი წინ გავაგორე ქვეხი წინ გავაგორე და აქანი ჯარისკაცები რომ წავიდა იქ ტექნიკა სხვადასხვა ტექნიკები ხომ იყო გარდა ისა რამდენია და რომ ყველა წავიდა წინ ალბათ იქ იყო ისეთი სანახაობა რომ სასწაული იყო სასწაული კნესა დაჭრილების რომ It was some show, not show, but it was something. It was a spectacle. Roman said Spectacle. spectacle. Right. What the Romans said, bread, Bread and circuses. circus, and That's all I said. circus. Bread and circuses. Yeah. Circuses. How the blessed man was crying, how the tongues moved, how the. это берлинское направление ახლა იქა ზელენია ზელენი ასეთი სიმაგრეა ზელენი ხო ზელენი ესე ამაღლებული ადგილია ამ ამაღლებული ადგილი ესე ისა კიუსტრენ ბერლინი ანუ მოსკვა ბერლინი მთავარი ხაზები ვარ ჩვენი ბატარეა ჩემი ბატარეა პირდაპირ მთავარი იმაზე და გზაზე აქად რომ ამოაგორეთ რომ წინ გავიწიეთ და უკვე მეორე ეშალონი პირველი ეშალონი მოტეხეს იგენმა ამოყარეს იგინი ზოგი ჩაცრილეს იგინი გერმანელები და ზოგივე უკან რომ დახევა და თელი ტექნიკა რომ უტევს მეორე გადასვლამდე ვერ მეორე ეშალონამდე ხომა ფრონტის ხაზი რაფერა წინ ეშალონია მე კიდე უკანა ისა და მესამე და მე ესესოლების და ესდეს და ყველა რჩეული არმიები გიტლერს ამ გზაზე ამ კიუსტრენის ნაპრავლენიაში ყველაზე მეტი რჩეული ყველაზე მეტი რჩეული იგენი ესესოლების SDS რაც კი გესტაპოს ჯარი და რაც კი თავარი ამ ნაპრავლენიაში კიუსტრენის ნაპრავლენია და ხო ზელენი ეს კიუსტრენი და best army in this way. SS troops. SS and კიუსტრენიდან დო ბერლინამდე ისე იგი ოდერიდან კიუსტრენიდან დო ბერლინამდე ალბათ 60 კილომეტრი მეტი არ იქნება. ამ 60 კილომეტრი თავარი გზა არის ზელენის ამაღლობელი ადგილი. ამ ზემეს იგენის უპირატესობა ქონდა. იგენის სიმაღლეზე იყო ჩვენ დაბლა ვიყავით. დაბლობელი. ამიტომ იგენი მიწაში იყო ჩაფლული. იგენის არმიის ნაწილი.
ერთი რომ მომტეხეთ, მეორეს რომ ამოვყარეთ, igen თუ ჩავყარეთ შიგნით, ჩაყარეთ შიგნით და ეხოდა წინ მიდის ისა, უკვე მეორე ეშალონი რომ დაიწყო, მეორე ეშალონის მერე წინ ვერ წავიდა ჩვენები. უსრენის და ნაპრავლენით ბერლინში ვერ შევედით ჩვენ. იგენმა გაგვაჩერეთ. ამიტომ მე შეიცვალა იგი Generation where you couldn't enter. ჩვენ უნდა შევსულიყავით ბერლინში ჩვენი ნაწილი უნდა შესულიყო ბერლინში მაგრამ ვერ შევედით იმისათვის რომ აქ ისეთი არმია და ისეთი განლაგება იყო რომ ჩვენ ვერ წევედით ეს სიმაღლე ზელენის სიმაღლე ქვია ზელენ დაკოეთ ეს მას ადგილს ქვია ზელეს მაღლობი Berlin'de Zelesma. Berlin, German army had this good Zele. situated in a good place. Yes. Because we were in the little bit high. Yes. And the way Soviet army was Yeah. down. Ის ვერ წავიდა ჩვენ. When they were moving forward, did he see any German civilians? Were they? როცა გადაადგილებას ახორციელებდნენ ვინმე ადგილობრივ მოსახლეობას ხდებოდა გერმანელები. ადგილობრივ მოსახლეობასთან No. Гражданский никто იმ პროტი რომ იყო იგეს დაკავებული რომ მქონდა იგი гражданский до Берлина я ничего не может не мог быть там миллионы солдат наступали All the time. მილიონი სალდატი წინ მიდიოდა რა ის მოსახლე არ დამინახავს თვალით. What's he saying? He never made any contact with civilians when he was all this movement and forward. They were always. არა, ჩვენ სოფლებში კარიყავით, ჩვენ თავარი გზაზე ვიყავით. აი, გლავნე. თავარი შოსეზე ვიდექით. ხო. ჩვენ სოფლებში არ ვიყავით, სოფლებში სხვა განწილები. Villages or something. It was artillery. Moved in დაბა, ხო და იქა იყო ყველა SS-ელების და იგენი თავარი ძალები იყო იქა და იგენი მაღლობზე იყო ჩვენ დაბლა ვიყავით და ვერ წავიდა ჩვენები. ჩვენ უნდა შესულიყავით ბერლინში პირველად, მაგრამ ვერ შევიდა და შემდეგ ალბათ თავარსარდლობამ გადაწყვიტა ბერლინის მარცხენა სამხრეთიდან შესულიყო. Конечно, ჯოკოვის არმია, მაგრამ სხვა ნაწილები ჩვენ ვერ შევედით. Ჩვენ ვერ შევედით. Army, Soviet army decided to make attack from other side. Yes. სამხრეთიდან, სამხრეთის, ესე იგი, ბელარუსიის პირველი ფრონტის სამხრეთიდან შეუტიეს, მაგრამ ხო. Not their ჟოკოვის პირველი ფრონტი უტევდა, ხო? მერე ეხმარებოდა იმას უკრაინის პირველ და მეორე ფრონტი. ხო, უკრაინა. იქით ბელარუსიის ფრონტი. ბელარუსიის პირველი ფრონტი პირდაპირ ჩვენ ვიყავით. მერე მეორე ფრონტი იქიდან კინისბერგიდან უტევდა, ჩრდილოეთიდან. ჩვენ ვერ შევედით, რომ ის ზელენს სიმაღლე ძალიან გამაგრებული იყო. და იქიდან შევიდა უკვე 30 აპრილს უკვე 30 აპრილს უკვე პირველი მაისის დაწყებული უკვე რაიხსტაგზე იყო უკვე ნაწილი რაიხსტაგის აღებია გერმანიაში უკვე იქიდან შეუტიეს ჩვენ ვერ ავიღეთ. So this part of army went directly and the way could პირველი ბელარუსმა ფრონტმა გააკეთა, მაგრამ ჩვენი ნაწილები ჩვენ ვერ შევედით. Part of army we couldn't artillery couldn't enter. ხო. ჩვენ ვერ შევედით, როცა გამტარებული იყო უკვე და And so during the Battle of Berlin, he was waiting in the rear, not fighting. He was waiting in the rear. He was not fighting. Yeah, he was. ბერლინში რომ შევედი უკვე
რეიხსტაგზე წარწერები რომ იყო რეიხსტაგზე მე ადგილი არ მქონდა დასაწერი არ იყო ადგილი და სალდატს მხრებზე შევადგე ფეხები ჯერი ჩავდა მხრებზე და აი ეკლაკინეში მივაწერე ზევი ჭერში Sergo Tabagua. There was no place Yeah. for write your name and his name on the. I mean, all the Soviet soldiers. It was occupied. Yeah. Everything was. So he Yeah. met on this another soldier's arms. Yes. That's how he came. I 24 შევედით ბერლინში 24 числа ფოტოგრაფირონ ბერლინე. Okay. Oh. Please hold them up to the camera next to him so we can see. How? Like hold it next, so either like not obscuring his face, but next to him. ანუ ასე რომ დაიჭიროთ რომ გამოსდეს. რაი. კამერაში რომ გამოსდეს. ამას გაკეთებ მომიტანეთ, მე გადიიღეთ, კაცო. არა, კამერაში რომ გამოსდეს უბრალოდ. სად აგი? ხო. ახლა მაიჩა, მაშინა, მეიჩა რომ სადაც მე ვარ, აგია. ინა მეიჩა. ბერლინის შეტევის ამბები. აი ჩვენი ზარბაზნები რომ უტყავს. აი ჩემო უცემ ფლუსიას რა. აი ისხან დამხატა. უჯობიძე. ბერლინის შეტევის ამბები. ხო და So when the war, there's a picture of him. Bring it closer. This. ასე რომ დაიჭიროთ. Დაუშვო. Yeah, it's there. Okay, so that is him in 1945. And For Berlin. so how long did he stay in Berlin after? რამდენი ხანი დარჩი ბერლინში? ბერლინში რამდენი ხანი დარჩი მაგის შემდეგ? Почти 6 თვე. 6 months. 6 months. ბერლინში კიუსტრეჩი დავაბრუნეს ისე. Wait, not in Berlin, wait. Determine the კიუი ნაში все боеприпасы და ყველაფერი კიუსტრეჩი ხომდამტიე ჩვენ ხო იქიდან ხომდავიწყე ბრძოლა. იქ იყო თელი დივიზიის ჩვენი პოლკის იქ იყო ყველაფერი. ამიტომ ჩვენ დაგვაბრუნეს იქა და დავტოვეს რამოდენიმე თვეს. ყველა ჩავტვირთეთ მე მატარებელში ჩვენი ნაწილები ქუთაისის ქარხანა რომ იყო ქუთაისის იმის იგი გამოაცილეთ ბრესტამდე დაიშალა გერმანიაში რომ განაწილდა მე დაპყრობილი ადგილების ქონება ქუთაისის ქარხანა გვერგო ჩვენ საქართველოს ქუთაისის ქარხანა დაშალეს გერმანიაში დავტიცეთ მაგანაში და მე გამოაცილეთ ბრესტამდე ჩვენ ეშალონები ხომ წამოვიდა იქ ზოგი ქარხნები ზოგი ვეშები ზოგი ათასობის წამოვიდა დაპყრობი ხომ გეინაწილეს ზეგერმა და ერთ-ერთი რამოდენიმე ეშალონი ქუთაისის ქარხანა დაშალეს გერმანიაში და გამოგზავნეს ქუთაისში. და ეწერა გრუზი გერმანიაში ბერლინში ვარ და how after we bring some the things we bring them for example the machines. Yeah, reparations. They took things from Germany and brought them back to the Soviet Union. Yes. And we took for Kutaisi. Yeah. Okay, and after a while, I'm curious to know what he thought about the German people. დაინტერესებს რაფერ პირველი როდის გავიგე რომ მოხდა კაპიტულაცია გერმანიამ რომ გამოეცა. როგორ გაიგე? ხო. და როგორ ვიზიემეთ კაპიტულაცია გერმანიის. 9 числа. Yeah, please, yes. ხო, 9 числа мы готовы. Несмотря на то, что мы ჩვენ არჩეველი ვერ შევედით ბერლინში
ბერლინის მისადგომებს ვიყავით და არ მოგვიწია ბერლინში შესვლა, იმიტომ ბრძოლებით აღებაში მონაწილეობა, მაგრამ ბერლინის გარეუბანში ვიდექი. და მზადვართ ყოველ წუთში. თვითმფრინავები დაფრინავს, ბომბავს, კიდევ ნაწილები არაა მიმდინარეობს. ეს 8-ში, 7-ში, მაინცაა საშიში. და მზად ვართ ყოველთვის სიგნალზე მოდის, არ გვაძინებენ ღამე, იმიტომ რომ თვითმფრინავი მოფრინავს, დარეკავენ რომ რადიოსვიაზი იქნება მოფრინავს ტრის თვითმფრინავი, ჩვენ განგაშია ხდება, ჩვენ მზად უნდა ვიყოთ სროლისად. და თითქმის მთელი ღამე 8-ში გავათენეთ უძინრად, ასე ხან არ გვაძინებს ბატარეის უფროსი, რომ არ დაეგვეძინო ჩვენ. აი ფრონტის ხაზი გამსებული ტანკებით, ზარბაზნებით, ქვემეხებით, რომ შეტევაზე გადივიდა ხომ დარჩა ყველაფერი. და 8-9 ვთენდება, თელეგრამი არ გვიზინია. და განგაში ატყდა. განგაში ზარები. ჩვენ მიწურებში ვართ. მზად ვართ ქვემეხებზე. ველოდებით თვითმფრინავი თუ უნდა ვისროლოთ, ხო? და 8 ღამე ასე კაპიტენის ხაზ განგაში ატყდა. განგაშის დროს ხომ ზარბაზანზე მივედი და მზად ვართ ახლა სროლისად. და ყავანდირი უფროსი ბატარეის უფროსი ყვირის. Этот 20 залпов, ისე 20 გასროლა артиллерийский 20 გასროლა არის შეტევა, ხო? 20 გასროლა ზართო ჩვენ გავიმარჯვეთ. So we were prepared for განგაში ატყდა. we began to ჩვენ we entered Berlin. ხო. The other side is a battle, and we are big. What happened then? But we are prepared. We can't sleep, so we are in the occups, in the ground. Yes. All those, yeah, and we there. ჩვენ with გავიმარჯვეთ. the army, and so one day, second day, third day, and once the officer came and he said, no, there was this signal Yes. of SOS, yeah, and we think that something happened, and we prepared for attack. Yes. And he said 20 shots, Yes. and we prepared, and after he said for our victory. Okay. და დაიწყეს სროლა. Okay, ჩვენ გავიმარჯვეთ. ეს какой? we win. Yeah. 24 несколько лишних, значит, года გავიმარჯვეთ რასინა და დავაი და წავიდა სროლა. გავვითავდა ის გათავდა ხო? მაგრამ აზარჩი რომ შევედით, ახლა უკვე აგერ ყრია გერმანელების იგენი ტანკები, ზარბაზნები გადავედი და იქიდან სროლა ვარ. So after we were happy. Yeah. Everybody, რაც ქონდა იქ გავათავეთ. We have no more the things for shooting. Right. And after we began to shoot with the German army. და იატუდა.
არ გოულია ცოტა ხანი, 1.5 საათი და კიდევ განგაში გატყდა. ახლა მიწურებში ხომ შევედით და უკვე ველოდებით საზეიმო სუფრასა რაღაცას და კიდევ განგაში გატყდა. გავედით подготовить, მოემზადეთ საბრძოლველად. ეიტერმა ხელი ხომ მოაწერას მასე კაპიტულაციაზე. პრუსიაში მდგომი რომელიმე ჩრდილოეთი მდგომი მთელი არმია არ დაემორჩილა, დივიზია არ დაემორჩილა და გაარღვია საზღვი ფრონტის ხაზი იქა უკრაინის ისა ბელარუსის ფრონტი იყო. იქით მეორე ფრონტი. გაარღვია და წამოვიდა ბერლინის მიმართულებით. ჩვენ ხომ ვიყავით მზად. თქვენს ამად არ გვაქვს. So, and when we are in this situation, we are happy, and we have no more arms, Yes. and we heard another, in 30 minutes, we heard another signal of SOS, and prepare to fight, and so it means that it's not end. Then we came to the arms, but we have nothing. The situation was like this, if you know that. When Hitler signed the capitulation, Yes. One army for south, we did not trust, or we did not agree. The German army. German army, Yeah. and we began move to the Berlin Yes. again, and we had to shoot, but we had no Soviet techniques. Right. They fired all their. Way over. და კავანიორა გებზანა ჩუჟიე, значит, ნემეცკიე, значит, იარაღზე გადადით. ხომ იქა დამტრობილებია გამოყენება კიდე შეიძლება რა. So to take the Germans. იქ მოედანზე და მაგრამ გეიარა ცოტა ხანს ალბათ რადიოსვიელზე განმოწვა, რომ იმას გადაუდგა სხვა ბელარუსის მეორე ფრონტი ხომ იყო, ბელარუსის პირველი ფრონტი შეնიხა, მეორე ფრონტის ბელარუსის რომელიმე ნაწილები და იგი შეაჩერა განადგურა იგი. ესე იგი პირველი ფრონტზე ვეღარ გადმოვიდა, იქ განადგურდა იგი. იგი არმია ხო და ამით გიხსენდა დილას. But after the second army, we დილა could. ამავე დროს Okay. ასეთი გათენდა დილით და დილით ადრე რომ ხომ საერთოდ დილას ადრე ხდება საგვისკის და შევედით და ძინება გვინდოდათ რომ დავუკვეთ დებეჯინა ტელეგრამები უძინარი გაზეთები ჯერ სიხარული მერე კიდე შიში რამები და დაძინება არ გვაცადეს უკვე განგაში გატყდა подготовить ისა გაემზადეთ საზეიმო სუფრა მოდის საზეიმო სუფრაში ჩამოგიტანეს ჭამე რამდენი და აბა არაყი აბა რა Supra and გერმანელების რაც ყველაფერი და აგი ჩვენი მიწურში ხო ვართ მიწური გვაგაკეთებული მიწურში ვარ და მე ზერბაზანი კიდევ ჩაფრულია და იქიდან ამოვდივართ მიწურში ვართ ყველა ხო მიწურია გაკეთებული გადაყრილია მიწა და მიწის ქვეშ ვარ გადახურდა მე ზერბაზანში რომ ისა განგაშია მე გამოვდივართ ხო და მიწურში ხო გაგრას მაგიდასაით გაკეთებული ხელოვნურად და ჩამოგვირი ეგ საჭმელი ჭამე რამდენი გინდა ეს დასალევი დოკაცა ხო ის რუსკი ლუბიეთ ქართული ერაკაც არ იყო იტა რუსები იყო მე ყოველთვის რუსების არმიაში ვიყავ ქართული მარტო მე ვიყავ and we began ხო drinking and eating. Yes. After he said that he was only Georgian in this Unit. თელეპორკში მე ვიყავ ქართული Okay. ხო How long was he in Germany ხო და after the war? 6 months. და პირველად რომ გავზეხით კარგად დავლიეთ კარგად დავზე დევიძინეთ და ალბათ საამონი გზის გადასულიყო
ამიდი ისეთია, როგორც საქართველოს ამიდია ბერლინის მისადგომებში. ზუსტად მაისის თვე, როგორც ჩვენთანა ასია. ასე თბილა. იმაში ზაფხულის ფორმაში ვიყავი. და თელი ბზე ჩადიოდა თითქმის რომ გამოგვიძა გაიდავთვალები და მე იმის შემდეგ დავჭი იქა 6 თვე. ყველა ჩვენი პოლკი აიყარა, წამოვიდა რუსია. ჩვენ დავტოვეს როგორც აი ჩვენი ბაიებრებას რაც იყო დავაბრუნეს კიუსტრენში ყოფილიყო მთელი იგი და რამოდენიმე ათეული კაცი იქა ვიყავით ვიცავდით იმ ბოიებრებას და რაც იყო და მერე ბოლო ეშალონი იყო ჩვენი და პირდაპირ ნარგენში ჩავიყვანეს ბელარუსიაში. What did he say? After Kiusren, ხო და მერე ვიმსახურე კიდევ 3 წელი. and after he was in army again for years. in Belarus? No, და სამსახურობდით. ნარგენი არის იმაში აზერბაიჯანში კუნძულ ნარგენი, კასპიის მორე ეს ოსტრო ისა კასპიის ზღვაში არის კუნძული ნარგენი დიდი და იქა ბაზა იქა სამხედრო ბაზა იქა და სამხედრო ბაზაში სასწავლებელში გამგზავნიან მაგრამ ის სასწავლებელიც არ დამიტარებია იმისათვის რომ ჩვენი ბატარეიაში პარტიული კომიტეტი არ იქნებოდა პარტიული ორი კომუნისტი იყო მერე შეემატა და დივანი არ იყო არჩეული და მდივნად გამომიყვანეს იქიდან და მდივნად გამიშვეს პარტიული ორგანიზაცია და 48 წლამდე მომსახურეს იქა 48 წლამდე 48 ნოემბრამდე Okay. და ნოემბერში ჩამოვიდა დეკემბერში ბათუმის ინსტიტუტში ჩამოვიდა აკონჩი დავამთავრე ბათუმის პოლიტექნიკური ინსტიტუტის წარმატებით მერე დავიცავი საკანდიდატო დავიცავი სადოქტორო დისერტაცია გავხდი პროფესორი დოქტორი 20 лет работал, больше 30 лет работал в архивном управлении, в архивში მუშაობდი 30 წელი არქივში, შავრკო არქივში. აქედან 10 წელზე მეტი დირექტორом არქივა ობლასტო შავრკო არქივის დირექტორი ვიყავი და ამავე დროს ხარისხი რომ დავიცავი უნივერსიტეტში ლექციებს კითხულობდი. Okay. The final question I have, a very final question I have. ხო, არქივის მუშაობის პერიოდში აჭარის კულტურის დამსახურების მუშაკი გავხდი, წოდება მამანიჩეს აჭარის კულტურის დამსახურებული მუშაკობის წოდება მომწეს. მერე 2 წლის მერე საქართველოს კულტურის დამსახურებული მუშაკი წოდება მომწეს. დოკუმენტაცია ყველაფერი არის. ხო და რამდენია 30 წიგნი გამოვეცი. 30 books. Yeah, I got that. И последняя книга вот сейчас это выпустил в прошлом году. Вот такой.